საღამოშვიდობის უყურებთ ღია ეთერს, მე ვარ ჟურნალისტი ირაკლი ჩიხაძე და მთავარ თემებს ჩვენთან ერთად ჩემი კოლეგები შორ ნახვიჩიან, ინო არღლიანი, ცოტნე გეგეჭკორი შეაჯამებენ. საინტერესო დღეელოდება, საღამო ელოდება ჩვენს ტელემაყურებელს დღესაც ტრადიციულად. ორი მთავარი თემა გვექნება საინტერესო სტუმრებთან ერთად. პირველი თემა ეს ეხება კომუნიკაციების კანონის შესატანცვლებლებს, ხო, ნინო, შენ უფრო კარგად იცი, მთელი კვირა ამას აკვირდები პარლამენტში და ეხლა მთავარია ჩვენმა ტელემაყურებელმა დეტალურად გაიგოს, რას გულისხმობს ცვლილებები კანონ პროექტში. ამაში შენს გარდა აუცილებლად დაგვეხმარება ბატონი კახაბექაური. საკმაოდ რთული კანონ პროექტია ირაკლი და კახაბექაური მაყურებელსაც და ჩვენს დეტალურად აგვიხსნის მარტივად როგორ გავიგოთ ეს რთული კანონ პროექტი. რატომ არის მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც შედის ამ კანონ პროექტში, ეს არის მთავარი, რომ სწორად იცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ, ხო? ნამდვილად. კი, და ვიდრე უშუალოდ კონკრეტულ თემებზე გადავალთ, ტრადიციულად მიმოვიხილოთ ის მთავარი ამბები, შევეცადოთ მოკლედ, მაგრამ დღეს შესაძლოა ცოტა დიდი მონოლოგი მქონდეს. იქიდან გამომდინარე, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, რომ კარგად აუხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს. არჩევნების მოახლოებასთან ერთად ოპოზიციის და მისი სატელიტების მიზანი უფრო და უფრო ხდება ვითარების დაძაბვა და საზოგადოებაში იმ შეგრძნების დათესვა, რომ ქვეყანაში ყველაფერი ცუდადაა. სამართალი შერჩევითია და დემოკრატიულობის ხარისხის გვარი არც მეტი არც ნაკლები გიორგი რურუას გათავისუფლებაზე გადის. რურუას ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმრობაზე აქტიურად ლაპარაკობს ოპოზიცია, მათი პარტიული ტელეარხები, რომლის მესვეურებიც ფაქტების საკუთარი ინტერპრეტაციით ცდილობენ საზოგადოება დაარწმუნონ, რომ ქვეყანაში განუკითხაობა, რომ გამოძიება გიორგი შაქარაშვილის საქმის ჩაფარცხვას ცდილობს და რომ ეს საქმე ფაქტობრივად ახალი გირგვლიანია. სანამ გამოძიება აქტიურად მიმდინარეობს, აქტიურად ცდილობენ ეს კონკრეტული ჯგუფები ამ მძიმე ტრაგედიის საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებას. გამორჩეულად აქტიურობს ნაციონალური მოძრაობის პარტიული ტელეარხი, როგორც ჩანს, ამ ეგრეთ წოდებულ მედია პროდუქტის ავტორებს საკმაოდ მოკლე პოლიტიკური მეხსიერება აქვთ. 2020 წლის არჩევნების მოახლოების ფონზე ავიწყდებათ ის რეალობა, რა რეალობაშიც ქვეყანა 2012 წლამდე ცხოვრობდა. ავიწყდებათ მაგალითად გირგვლიანის საქმე, უფრო სწორად ის გარემოებები, რა გარემოებებიც იყო საკვანძო 28 წლის ბანკირის მოკლის საქმეში. ხვალ 16 ივლისს თქვენ იცით, რომ არის სანდრო გირგვლიანის დედის ირინა ენუქიძის დაბადების დღე. დედის, რომელიც შვილის მკვლობის დაშლის მოთხოვნით თვეების განმავლობაში იბრძოდა და მძიმე ავადმყოფობის შემდეგ სანდროს მკვლობიდან თვალწითები წელიწად ნახევარში გარდაიცვალა. თუმცა შერჩევითი მეხსიერება ნამდვილად არ აქვს საზოგადოებას, იმ საზოგადოებას, რომელსაც 2012 წლამდე არსებული პოლიტიკური რეჟიმის გავლენა კარგად ახსოვს. აი ეს მინდოდა, მე თქვა ცოტა გამიგრძელდა, მაგრამ აი ამ რეალობაში ცხოვრობთ. დღევანდელ პოლიტიკურ თემებზეც ვისაუბროთ, ცხელი პოლიტიკური სეზონის მოახლოება პოლიტიკურ ცხოვრებასაც დაეტყო, თუმცა როგორც აღმოჩნდა ოპოზიციაში რაღაც ისე ვერ არის, რაღაცები აირია, საქმე ეხება ამ შემთხვევაში ძალაერთობაშიას, რომელიც როგორც იცით, შეიქმნა 2018 წელს არჩევნებამდე, საპრეზიდენტო არჩევნებამდე და მათი დათქმა იყო შეთანხმების მთავარი, რომ ერთად გასულიყვნენ ბლოკის სახით და ერთიანი სიით გასულიყვნენ არჩევნებზე, თუმცა როგორც ჩანს, ახლა ასთა სხვადასხვაობაა და მოსაზრებაც გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება დაიშალოს საერთოდ ეს გაერთიანება. ვინ არღოს, ნაციონალური მოძრაობა, სხვათა შორის ის ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც ეს პატარა პარტიები დაუდგნენ მაშინ გვერდით, როცა მათ გვერდით დგომა არავის არ უნდოდა ნაციონალურ მოძრაობას, ანუ საპრეზიდენტო არჩევნების წინ, როცა გრიგოლ ვაშაძეს წევრთა ნაწილმა იტყოდნენ, იმიტომ რომ ასია. აქტიურ საარჩევნო სამზადისზე გადადის ქართული ოცნება, მართალია მართულ გუნდს არ დაუსახელებია არც მაჟორიტარები და არც საარჩევნო სია გამოუქვეყნებია, თუმცა ვიცით ვინ იქნება პარტიის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი და ეს იქნება პარტიის აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კობახიძე, რომელიც ახლა ამბობს, რომ მნიშვნელოვანია საარჩევნო სიის დაკომპლექტება და საარჩევნო კამპანია პარალელურად საზოგადოებაში ცხადია ცხრება კითხვები იმასთან დაკავშირებით, ვინ იქნებიან ამ სიის ფლაგმანები და მთავარი კითხვა არის, იქნება თუ არა ამ სიის სათავეში ბიძინა ივანიშვილი. მაჟორიტარების თემას ნაწილია ცოტა მე მგონი მაგ შემთხვევაში და მეორე ბლოკში სტუმართან შეგვიძლია ზუსტად მაგ თემაზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ რამდენიმე ვერსია ითქვა დღეს ქრონიკაშიც იყო ამაზე საუბარი. თუმცა მეორე ბლოკამდე პირველი ბლოკი და ელექტრონული კომუნიკაციები, რომელიც მთავარი თემა იყო საკანონმდებლო ორგანოში, ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ხმაურიანი საკომიტეტო მოსმენების შემდეგ დღეს პლენარულ სესიაზე დეპუტატებმა 81 ხმით მიიღეს პირველი მოსმენით ეს ცვლილებები. მაყურებელმა კარგად იცის ბოლო დღეებში
განსაკუთრებით ადევნებდა თვალს, რომ ერთგვარი კომპრომისული დოკუმენტი შედგა ბიზნესმა, კომუნიკაციების კომისიამ და პარლამენტმა შეძლეს, რომ პოზიციები შეეჯერებინათ. საუბარი თავდაპირველად იყო იმაზე, რომ ბიზნესში შეშფოთდა იმ ჩანაწერზე, რომელიც უკავშირდებოდა, რომ დროებით მმართველს შეეძლო კომპანიაში შესვლის შემდეგ წილები გაესხვისებინა, თუმცა პირველი მოსმენით დოკუმენტი ისე დამტკიცდა, რომ ეს ჩანაწერი ამ დოკუმენტში, კანონპროექტში აღარ არის. კახაბექაური, როგორც უკვე აღნიშნა, დეტალურად გაგვარკვევს, რატომ მოყვა საერთოდ ამ დოკუმენტს ასეთი ხმაურიანი განხილვები საკანონმდებლო ორგანოში. კი, ძალიან საინტერესოა. ნახოთ ახლა ჩვენ გაცემს ანონსი და ანონსის შემდეგ დავვიდეთ პირდაპირ ეთერში უკვე სტუმარი შემოგვიერთდება. რას ითვალისწინებს ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები? არსებული საკანონმდებლო ვაკუუმისა და ხარვეზების გამოსწორების პროცესი პარლამენტში ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. რამდენიმე დღიანი კამათისა და შეხვედრების შემდეგ ბიზნესისა და სახელმწიფოს პოზიციები შეჯერებულია. როგორი უნდა იყოს კანონი, რომელმაც ქვეყნის კრიტიკული ინფრასტრუქტურა უსაფრთხოება და მომხმარებლის ინტერესები უნდა დაიცვას. კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარე კახაბექაური ღია ეთერში. პარლამენტი 4 წლიანი საქმიანობის შედეგებს აჯამებს. წინ მორიგი საპარლამენტო არჩევნებია. როგორია ძალთა კონფიგურაცია პოლიტიკურ არენაზე 2020-ის გადამწყვეტი კენჭისყრის წინ. მმართველი გუნდი შტაბს ნაცადი ტაქტიკით აკომპლექტებს. ოპოზიციურ გაერთიანებას კი საარჩევნო სტრატეგია ეშლება. პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე და ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრი გიორგი ვოლსკი ღია ეთერში. დღეს რთული დღის ბოლოს იმედზე. მოკლედ გავხსნათ გადაცემა უკვე სტუმრებისთვის და ტრადიცია არ დავარღვიოთ, იმიტომ რომ დღეს ერთი ტრადიცია დარღვეულია. ალბათ ოპოზიცია ძალიან ნერვიულობს, რომ ინტერაქტივი არ იქნება დღევანდელ გადაცემაში, რომელიც ძალიან უყვართ და ძალიან ელოდებიან, ხო? რა კითხვები გვაქვს კახაბექაურთან? ვის ეხება კანონპროექტი, რას გულისხმობს, როგორც უკვე აღნიშნა, საკმაოდ რთული გასაგებია მაყურებლისთვის და ჩვენ ყველა ერთად დღეს შევეცდებით, რომ მარტივად ავუხსნათ რაზეა საუბარი. მე მაინტერესებს აი ეს კომპრომისი, რაც შედგა ბიზნესსა და კომისიას და პარლამენტს შორის, ის საფრთხეები, რაზეც საუბრობდა ბიზნესი, იყო ნამდვილად საფრთხეები და ამიტომ წავიდნენ კომპრომისზე თუ რა შემთხვევასთან გვაქვს საქმე? ხო, საინტერესოა ეს სიახლეები რა იქნება და ხო, ბევრი საინტერესო თემა არის და მოდი დავიწყოთ ეს ინტერვიუ, დრო აღარ დავკარგოთ. ბატონი კახაბექაური გვერდება სტუდიაში, დღეს სწორედ კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარის ღია ეთერი იქნება. ღამემშვიდობის და მადლობა, რომ რთული კვირის შუაში გვერდებით. ბატონ კახა, რომელიც გასულ კვირას დაიწყო და ნუ შაბათ კვირის ჩათვლით ყოველ შემთხვევაში თქვენთვის გრძელდებოდა. კი. მადლობა პირველ რიგში რომ ხართ ჩვენთან ერთად და გაცემის დასაწყისში ჩვენ საუბრობდით რომ ისეთ კანონპროექტია, რომელზეც ალბათ ყველაზე უკეთ თქვენ თუ გაგვარკვევთ, იმიტომ რომ ნაწილობრივ გავერკვიეთ, მაგრამ საზოგადოების დიდი ნაწილი მაინც ფიქრობს, რა მაღაშფოთა ბიზნესი, რა ცვლილებები შედის, რატომ დაჩქარებულად და ასე შემდეგ. მაგრამ პირველ რიგში იმისაც რომ კონკრეტულად ჩვენი მაყურებლისთვის ყველა დეტალი იყოს ცნობილი, საინტერესოა კრიტიკული ინფრასტრუქტურა რას ნიშნავს, ვის ეხება ეს ცვლილებები და რატომ ასეთ დაჩქარებული ტემპით არ იყო შესაძლებელი ნელ-ნელა კომუნიკაცია, რაღაც კონსულტაციები, რჩევების გაცვლა და შემდეგ პარლამენტი. კი ბატონო. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს დიდ აუდიტორიას. კი ბატონო, დავიწყოთ კრიტიკული ინფრასტრუქტურით. კრიტიკული ინფრასტრუქტურა, რომლის გამოც და რაც თავარი მიზეზი იყო, რისთვისაც შემუშავდა ეს კანონი ტელესაკომუნიკაციო სექტორისთვის, ნიშნავს იმას, რომ ტელესაკომუნიკაციო სექტორში დასაქმებული ყველა მსხვილი კომპანია, რომელიც მობილური კომუნიკაციების სერვისებს და ფიქსირებული კომუნიკაციების სერვისებს აწვდიან მომხმარებელს და მათ მრავალმილიონიანი მომხმარებელი ყავს, ყველა ისინი ფლობენ კრიტიკულ ინფრასტრუქტურას. კერძოდ ეს არის ოპტიკურ-ბოჭკოვანი ინფრასტრუქტურა, რომელიც გამოიყენება ინტერნეტ სერვისების და სხვა ტელესაკომუნიკაციო სერვისების მიწოდებისთვის და ასევე მობილური კომუნიკაციების ინფრასტრუქტურა, ეს არის ანძები, გადამცემები, რომლითაც ჩვენი მოსახლეობა იღებს მობილურ კომუნიკაციებს, ინტერნეტს, ასევე ხმოვან მომსახურებას და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს კანონპროექტის თავარი არსი რაში მდგომარეობდა? რომ ის ეხებოდა ამ კრიტიკული ინფრასტრუქტურის კომპანიებს, ფლობელ კომპანიებს და ჩვენ შევიტანეთ პარლამენტთან ინიციატივით, უბრალოდ ჩვენ მთავრობასთან ერთად თანაავტორი ვართ ამ კანონით და დაინიცირებულია ეს მთავრობის მიერ, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი მომზადებულია მათთან ერთად და ის ასე ვთქვათ გამიზნულია რისთვის?
კომისიას რომ მიეცეს კომისიას დამატებითი უფლებამოსილება კრიტიკული ინფრასტრუქტურის კომპანიებისთვის თუ ისინი კანონმდებლობას ან კომისიის გადაწყვეტილებებს დაარღვევენ რომ კომისიას ჰქონდეს დამატებით აღსრულების ეფექტიანი მექანიზმი. კერძოდ ეს დამატებითი აღსრულების ეფექტიანი მექანიზმი მდგომარეობს დროებით მმართველის შეყვანაში. ეხლა რას ითვალისწინებს დღეს კანონი და რატომ დროებითი მმართველი? დღეს დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით იმ გადაწყვეტილებებისთვის და იმ კანონებისთვის, რომელსაც უნდა იცავდეს ტელესაკომუნიკაციო სექტორი, ანუ ეს მსხვილი კომპანიები, გათვალისწინებულია დარღვევის შემთხვევაში კანონმდებლობით 4 სანქცია, ანუ გაფრთხილება და 3 ჯარიმა, ფინანსური ჯარიმა. ამის შემდგომ კანონში მხოლოდ და მხოლოდ გათვალისწინებულია ლიცენზიის ჩამორთმევა, ავტორიზაციის შეჩერება, ანუ საქმიანობის შეჩერება. მოგეხსენებათ ისეთი მსხვილი საკომუნიკაციო კომპანიებისთვის, როგორიც არის ჩვენი კომპანიები, Imedi, Imedi, Vivoni, საქართველოს და ასე შემდეგ. ანუ საინტერესოა ეს ავტორიზაციის შეჩერება, ნამდვილად ეფექტიანი მექანიზმი არის, ეს არის თავარი შეკითხვა. ზუსტად ამას ვამბობ, რომ რა თქმა უნდა ეს არ არის ეფექტიანი მექანიზმი. რატომ? იმიტომ რომ თუ 3 ჯარიმა გადაიხადა და მაინც გააგრძელა კომპანიამ დარღვევა და ასეთი შესაძლებელია მოხდეს, რამდენიმე პრეცედენტი ამისი. მაგალითიც არის აქტიური ესეთი, ხო? აქტიურიც არის ესეთი, მაგალითად, ერთ-ერთი არის კავკასუს ონლაინი. მანამდეც იყო რამდენიმე, რომელიც ყველაზე ბოლო 270,000 ლარიანი ჯარიმით დასანქცირდა და გადახდილ იქნა. შესაბამისად, დღეს ჩვენ უყურებთ სამომავლოდ, რომ შესაძლოა გარკვეული თვალსაზრისით და ამასაც შემდგომში მოგახსენებთ რა დარღვევებზე კონკრეტულად, იმიტომ რომ თავიდან ცოტა ფართო სპექტრი იყო დარღვევების, სადაც დროებითი მმართველი უნდა შეგვეყვანა კანონპროექტი იყო გათვალისწინებული, მაგრამ ეს მაქსიმალურად დავავიწროებთ. მაგრამ თავარი არის რა რომ ჯარიმების შემდეგ საქმიანობის გაჩერება არ არის ეფექტიანი მექანიზმი აღსრულების, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ზარალდება მომხმარებელი, იმიტომ რომ მას უწყდება ტელესაკომუნიკაციო სერვისები და ეს არ არის ერთი აბონენტი ან 10 აბონენტი, ეს არის მრავალმილიონიანი აბონენტი. და იმიტომ ქვია კრიტიკული ინფრასტრუქტურა ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, რომ თითოეული ჩანაცვლებადი არ არის ამ აბონენტებისთვის, ამ კომპანიების მომსახურება თუ ისინი გაჩერდნენ ჩანაცვლებადი არ არის. ეს არის, აი და თქვენ ძალიან მარტივად და თქვენი მაყურებელი ძალიან მარტივად გაიგებს, ჩვენ ვიცით, აი უახლოეს წარსულში ჰქონდა ლოკდაუნი, ხო? ანუ გაჩერებული იყო ფაქტურად კოვიდის გამო მთელი საქართველო და კრიტიკული ინფრასტრუქტურის კომპანიები, ანუ ტელესაკომუნიკაციო კომპანიები და მედია დატვირთულად მუშაობდნენ. ზუსტად ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი ჩანაცვლებადი არ არის მომხმარებლისთვის. ამიტომ ჩვენ შევედით ინიციატივით, რომ შეჩერება არ არის კარგი აღსრულების მექანიზმი და არ ჯარიმა, იმიტომ რომ შეიძლება დაზიანდეს მომხმარებელი და ამიტომ თუ ასეთ შემთხვევებში ექნება ძალიან მნიშვნელოვან დარღვევებზე ადგილი კომპანიების მხრიდან შემოვიღოთ უფრო მსუბუქი მექანიზმი, ვიდრე არის ლიცენზიის ჩამორთმევა და კომპანიის საქმიანობის გაჩერება, დროებითი მმართველის მექანიზმი, რომელიც იმ გადაწყვეტილების აღსრულებისთვის შესაძლოა შევიდეს მხოლოდ, რომელ გადაწყვეტილების აღსრულებისთვისაც ურჩობს ესა თუ ის ტელესაკომუნიკაციო კომპანია. ეს იყო არსი მოკლედ. კითხვის უკაცრავ მეორე ნაწილიც მინდა დავასრულოთ, დაჩქარებული წესით რატომ იყო ესეთი აუცილებელი გამახსენეთ, კი ბატონო. რატომ იყო დაჩქარებული წესით? ჩვენ როგორც ვთქვით, რომ გარდა იმისა, რომ რამდენიმე პრეცედენტი არსებობს, ასევე მათ შორის მობილურ საკომუნიკაციო ბაზარზე მე საპარლამენტო განხილვებისაც დროსაც ვთქვი, თუმცა არ დამისახელებია და არც ახლა დავასახელებ კომპანიას, იმიტომ რომ გარკვეული თვალსაზრისით შესაძლოა ანუ გასხვისების თემებთან დაკავშირებით, ბენეფიციარის ცვლილებებთან დაკავშირებით გარკვეული ინფორმაციები მე შეიძლება მქონდეს, მაგრამ ეს ოფიციალური არ არის და შესაბამისად შეიძლება კომერციულ საიდუმლოებას დავარღვიო. მაგალითად დღეს ბაზარზე ჩვენი ინფორმაციით არსებობს ერთ-ერთ ასეთ მსხვილ მობილურ საკომუნიკაციო კომპანიაში ბენეფიციარის ცვლილების შესაძლებლობა. ერთი წლის წინაც თქვათ ამ მობილურ ტელეკომპანიაში, სატელეკომუნიკაციო კომპანიაში იყო ამაზე საუბარი, შეიძლება ბენეფიციარები შეცვლილიყო და დღესაც არის ეს აქტუალური. შესაბამისად, შესაძლოა რომ მისი გასხვისება ბენეფიციარის, რომელიც საქართველოს იურისდიქციაში არ არის, შესაძლოა მოხდეს კომისიასთან წინასწარი თანხმობის გარეშე, რასაც ითვალისწინებს კანონი და წინასწარ უნდა შეთანხმდეს ნებისმიერი წილის სხვაობა. ამიტომ ჩვენ რომ დაზღვეული ვიყოთ და პრევენცია გქონდეს მომავალში იმისგან, რომ ასეთი ტიპის დარღვევები და კანონმდებლობაში დღეს საბოლოო ვერსიაში დარჩა 3 მნიშვნელოვანი დარღვევა. ეს არის
კონცენტრაციის დარღვევა, სადაც რაც წილის გასხვისებას, შერწყმას და აქტივების გასხვისებას გულისხმობს და კიდევ ორი ჩვენ ვეძახით მას სპეციფიურ ვალდებულებას, რომელიც არის თავისუფალი დაშვების ვალდებულება კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე და მეორე არის ტარიფების რეგულაციის დაცვის ვალდებულება. აი ამ სამი საკითხის დარღვევისთვის საბოლოო ჯამში თუ 4-ჯერ დაჯარიმდა და არ გვემორჩილება კომპანია და არ ღვევს მაინც ქართულ კანონმდებლობას, ხოლო ამ სამი საკითხის, ანუ ამ სამი თემის დარღვევის შემთხვევაში შეიძლება ჩაერთოს დროებითი მმართველის მექანიზმი. ანუ კიდევ ერთხელ გასხვისება, ტარიფის რეგულაცია და თავისუფალი დაშვება. და სხვა შორის აქცენტი მინდა გავაკეთო იმაზე, რომ ტარიფები არის ყველაზე მნიშვნელოვანი ტარიფების რეგულაციის არ შესრულება, ყველაზე სარისკო და საზიანოა ჩვენი მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ როგორც ვიცით, რა თქმა უნდა, ეს ეხება მილიონობით საქართველოს მოქალაქეს. თუ ეს სამი საკითხი ირღვევა, ბატონ კახა, რა გავლენას ახდენს ეს როგორც სატელეკომუნიკაციო სფეროზე, ასევე მომხმარებელზე? თქვენ ამ წუთას თქვით, რომ პირველ რიგში აზარალებს მომხმარებელს ერთ-ერთი მათგანი ტარიფები. აი, ამ სამივეს დარღვევის შემთხვევაში რა რეალობის წინაშე დგება ერთიც და მეორეც? აი, ნახეთ, თითოეულს ძალიან მოკლედ ვიტყვი, ესე იგი, თითოეული ეს საკითხი, კონცენტრაციის საკითხიც, ანუ რაც ბენეფიციარის ცვლილებას, შერწყმას ან აქტივების გასხვისებას ეხება, მეორე, როგორც გითხარით, თავისუფალი დაშვება და მესამე სატარიფო რეგულაცია, თავთავისი უარყოფითი, ანუ ამ დარღვევას თავთავისი უარყოფითი გავლენა შეიძლება მოყოს ბაზარზე. მაგალითად, კონცენტრაციის დარღვევას, ანუ ბენეფიციარის აქტივების გასხვისებას ან შერწყმას, რომელმაც შეიძლება ბაზარზე გამოიწვიოს კონცენტრაციის ცვლილება. ანუ ორი მსხვილი ოპერატორი გაერთიანდეს, ან ერთმა ბენეფიციარმა ორი ან სამი მსხვილი ოპერატორი შეერთოს და ერთი პოლიტიკა განახორციელოს. ეს რა თქმა უნდა ნეგატიური მოვლენაა ბაზარზე, იმიტომ რომ კონკურენციას დააზუსტებს და ეს უარყოფითად აისახება შესაბამისად როგორც თვითონ ბაზარზე კონკურენტული თვალსაზრისით, ასევე საბოლოო ჯამში მომხმარებელზე, იმიტომ რომ მომხმარებლისთვის გაძვირდება, კი ბატონო, ალტერნატივა არ იქნება. ასევე არის თავისუფალი დაშვების ინფრასტრუქტურაზე ვალდებულების შეუსრულებლობა და განსაკუთრებით სატარიფო რეგულაციის შეუსრულებლობა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, არ არის ჩანაცვლებადი ძალიან მარტივად ტელესაკომუნიკაციო მსხვილი კომპანიების სერვისები. შესაბამისად, მათ მნიშვნელოვანი ძალა გააჩნიათ, ამას უკვე კანონის ტერმინს ვიძახი, რაც გულისხმობს იმას, რომ ასევე საკანონმდებლო ტერმინის თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორმა სატარიფო ან დაშვების რეგულაციის დარღვევით შესაძლოა ბოროტად გამოიყენოს საკუთარი ძალაუფლება და ისევ მომხმარებლების ინტერესი დააზიანოს. ამიტომაც ძალიან დიდი ნეგატიური გავლენა შესაძლოა მოყვეს არ შესრულებას ამ სამი დაარღვია, ვთქვათ, ეს სამი პირობა, ან რომელიმე დაარღვია კომპანიამ, არ დაემორჩილა კომისიის გადაწყვეტილებებს, ამ შემთხვევაში შედის იქ დროებითი მმართველი. რა ფუნქციები ექნება, რადგან დროებითი მმართველის თემას მოყვა ბევრი კითხვის ნიშანი ბიზნესის მხრიდან, რა ფუნქციები ექნება, რა ვადით შედის და რა შეუძლია მას გააკეთოს მაქსიმუმ კი ბატონო, თავდაპირველად პირველ ნაწილში, სადაც ვთქვათ, ბენეფიციარის ცვლილების წინასწარი შეუთანხმოებების შედეგად შეიძლება ჩართულიყო დროებითი მმართველის მექანიზმი, საბოლოოდ გარკვეული ვადით უნდა განსაზღვრულიყო პირველ პროექტში ასე იყო. 2 წლამდე ვადით და თუ ვერ აღასრულებდა დროებითი მმართველი, ანუ შესაბამისად ვერ აღადგენდა წინასწარ მდგომარეობას, რაც წილის გასხვისებამდე ან აქტივების გასხვისებამდე იყო, მას შესაძლოა მინიჭებოდა თავად წილის გაყიდვის შესაძლებლობა. თუმცა ეს პირველი ვერსიიდან ამოღებული იქნა, ოღონდ შეიცვალა უკვე ვადა. ანუ დღევანდელ მოცემულობაში ასეა, რომ ნებისმიერი ამ სამი დარღვევის შემთხვევაში დროებითი მმართველი შედის სპეციფიურად, ზუსტად, მხოლოდ და მხოლოდ იმ ჩარჩოთი, რომ კომისიის ის კონკრეტული გადაწყვეტილება შეასრულოს, რომელიც ირღვევა კომპანიის მხრიდან და ის აღსრულდება თუ არა, ის მაშინვე უწყდება უფლებამოსილება და გამოდის კომპანიიდან. კი ბატონო, გასაგებია. განხილვების დროს ბიზნესი ამბობდა, რომ ისინი არ იცნობდნენ ამ კანონ პროექტს და ამ თემას მოყვა საუბარი. იყო თუ არა ასე საინტერესოა და რა თქმა უნდა იცნობდნენ კანონ პროექტს, ოღონდ რა თქმა უნდა, რადგანაც დაჩქარებული ტემპით ხდებოდა ეს და მოგახსენეთ, რომ მიზეზი ამის ერთის მხრივ იყო, რომ წეღან რაც თქვი, რომ მოსალოდნელი საფრთხეები ამ თვალსაზრისით ბაზარზე, რომლის ინფორმაცია გარკვეული ჩვენ გვაქვს, მაგრამ შეიძლება არ გვაქვს, მაგრამ ასევე სხვა მაგალითებიც არსებობდეს. ამავდროულად იყო ის, რომ როგორც იცით, პარლამენტი მიდის შეებულებაში, შემდგომ არჩევნებია და უახლოეს
თვეში გაძნელდებოდა ასეთი ტიპის კანონის ინიციირება. ამიტომ ერთი მიზეზი ეს იყო, რომ დაჩქარა. და ბიზნესმა ისიც თქვა, რომ გარკვეული კონსენსუსიც იყო ამ თემაზე. დიახ, რა თქმა უნდა, წინასწარი ინფორმირება და შეხვედრები შედგა ბიზნესთან და მათ იცოდნენ ამ კანონის არსიც, მიზნებიც და რა თქმა უნდა შინაარსიც. თუმცა განხილვებზე, მუშაობაზე იმდენი დრო ბუნებრივია არ დაიხარჯა, რამდენიც ჩვეულებრივ ხდება ხოლმე არადაჩქარებული წესით. შესაბამისად, მაგრამ სრული პასუხისგებლობით მინდა ვთქვა და ალბათ ამაში ბიზნესის დამეხმარება და დამეთანხმება, რომელიც ამბობს, რომ პარლამენტში შესვლამდე სათანადო დრო არ დაეთმო ჩვენთან განხილვასო, რომ უკვე ეს სათანადო არ დათმობა შესაძლოა ავანაზღაურეთ მთლიანად პარლამენტში, პარლამენტში 6 თუ არ ვცდები 6-ში შევიდა 6 ივლისს კანონპროექტი დარეგისტრირდა და დღემდე ძალიან ბევრი შეხვედრა მრავალსაათიანი კომიტეტთან, ბიზნეს წარმომადგენლებთან ერთად კომისიამ დახარჯა იმისთვის, რომ ყველაფერი გაგვერკვია და კონსენსუსამდე მივიდეს. კომუნიკაციის ნაკლებობის პრობლემა არ ყოფილა. ეხლა არანაირად აღარ არის და აღმოფხვრილია მთლიანად. ან ბატონო კახა, იცით რა მაინტერესებს? ის საფრთხეები და წუხილები, რაც ჰქონდა ბიზნესს. ამ დროებით მართლთან დაკავშირებით კონკრეტულად, რეალურად იყო მართლა საფრთხე, თუ არ იყო მაშინ კომპრომისზე რა ეხლა მე ერთი რამ მინდა თუ მაქვს, აი ცოტა 2-3 წუთს თუ მომცემ სრულყოფილად გავცემ კითხვის პასუხს, იმიტომ რომ ერთი შტაბ-შტილება დარჩებოდათ ალბათ ყველას და მაყურებელსაც, რომ თითქოს და ისეთი წინააღმდეგობა იყო ბიზნესისგან, რომ აი ამ კანონ პროექტს, რომელიც თითქოს ეფექტიანი მართვის, ასე ვთქვათ, აღსრულების ინსტრუმენტია, კი ბატონო წინააღმდეგობებია, რაღაცა არ მოსწონთ, რაღაცა მოსწონთ, მაგრამ კონსენსუსი მივაღწიეთ და შესაძლო იყო რომ მიგვეღწია, მაგრამ თითქოს არაადეკვატური ჩანდა ბიზნესის წინააღმდეგობა და თითქოს და მიზეზი მარტო ეს შეიძლება კანონპროექტი არ ყოფილიყო. ხო, და რეალობა თითქოს გამოწვეული. რეალობაც შესაძლოა ასეც იყოს და მე ამიტომ მინდა თუ 2-3 წუთი მაქვს დეტალურად ავხსნი ამას. ესე იგი დღეს რომ პროცესი იცოდეთ, ეს ერთი კანონპროექტია და საჯარო კომუნიკაციაში თქვათ გამოჩნდა ამ კონკრეტულ კანონპროექტთან დებატები კომისიის, თქვათ და ოპერატორების წუხილები და ასე შემდეგ. თუმცა ამ კანონპროექტის ფარგლებში იყო ეს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ კანონპროექტამდე და ბოლო რამდენიმე წელიწადია კომისია აქტიური კანონშემოქმედებითი ოღონდ ნორმატიული აქტების, იმიტომ რომ ჩვენ იცით, რომ ჩვენი გადაწყვეტილებები, ასევე დადგენილებები ნორმატიული აქტებია და ასე ვთქვათ, ის სავალდებულო ბაზრისთვის შესასრულებლად. ამ ასე ვთქვათ, საქმიანობით უკვე რამდენიმე წელია ჩვენ აქტიურად ვართ დაკავებული. ეხლა რას ნიშნავს ეს და რისთვის იყო ეს? დღეს მინდა გითხრათ და ბოლო კი არა, სულ ასეა, ტელესაკომუნიკაციო სექტორი, ტელესაკომუნიკაციო ბაზარი არის საკმაოდ ჩაკეტილი ბაზარი. რას ნიშნავს ჩაკეტილი? ჩაკეტილი ნიშნავს იმას, რომ ტელესაკომუნიკაციო კომპანიებისთვის, ამ მსხვილი კომპანიებისთვის სულ რამდენიმე მოთამაშეა. იცით, რომ ტელესაკომუნიკაციო სერვისების მიწოდებისთვის, როგორც წეგან აღვნიშნე, კრიტიკული ინფრასტრუქტურის განმარტებისას სარგებლობენ ისინი შეზღუდული რესურსით, რასაც სიხშირული სპექტრი ქვია და ასევე ისინი სახელმწიფოსგან ნებართვებს იღებენ ოპტიკურ ბოჭკოვანი ინფრასტრუქტურის მოსაწყობად. ანუ გათხრების, მიწის სამუშაოების, გარკვეული ნებართვები გაიცემა და ამავდროულად გარკვეული ლიცენზიები გაიცემა. ისინი პრივილეგირებულები არიან ამ თვალსაზრისით. რატომ? იმიტომ რომ სიხშირული სპექტრის რესურსი შეზღუდულია და ყველა ვერ მიიღებს ამას. ანუ თქვათ ბაზარზე დღეს თუ არის 3 კომპანია, მაქსიმუმი რაც გააჩნია სიხშირული სპექტრი, რისის საშუალებითაც მობილური კომუნიკაციები შეიძლება საზოგადოებას მიეწოდოს, საქართველოს მთლიანად აქვს მაქსიმუმ 4 კომპანიის რესურსი. ამიტომ რას ვამბობ მე? ამიტომ ამას ყველა ვერ მიიღებს. ეს ნიშნავს იმას, რომ რამდენიმე კომპანია არის წარმოდგენილი ბაზარზე. ტელესაკომუნიკაციო ბაზარი როგორ მუშაობს? დღეს ეს ჩაკეტილია ამ კომპანიებში, ვისაც ეს რესურსები გააჩნიათ, ეს ინფრასტრუქტურა გააჩნიათ და ტელესაკომუნიკაციო სერვისებს, საზოგადოებას და სხვა ოპერატორებს მხოლოდ ისინი აწვდიან. როგორ მუშაობს ევროპა და რას ვაკეთებთ ჩვენ ბოლო წლებში? ეს ბაზარი უნდა გაიხსნას. რას ნიშნავს გაიხსნას? ტელესაკომუნიკაციო დარგი იმით განსხვავდება სხვა დარგებისგან, რომ ურთულესი კონსტრუქცია აქვს და ინფრასტრუქტურა აქვს და ტექნოლოგიური სერვისები აქვს. მაგალითად,
ევროპული ბაზარი იცნობს 14 საკომუნიკაციო ბაზარს, სეგმენტს, ბაზრის სეგმენტს, რომელიც ჩვენ გადმოვიღეთ, ეს არის საბითუმო ბაზარზე, მაგალითად, ოპტიკურ ბოჭკოვან წყვილებზე დაშვების ბაზარი, ოპტიკურ ბოჭკოვან არხებზე დაშვების ბაზარი. ასევე სახლში რომ ინტერნეტი მიეწოდება ადამიანებს, ფიქსირებული ინტერნეტის ბაზარი, ეს ცალკე ბაზარია. მობილურ კომუნიკაციებში ხმოვანი მომსახურების ბაზარი, ანუ რითიც ჩვენი მოსახლეობა ლაპარაკობს, ეს ცალკე ბაზარია. მობილური ინტერნეტის ბაზარი, ანუ მობილური ინტერნეტს რომ ეხავს, ეს კი 14 ბაზარია სულ. დღეს ეს 14-ვე ბაზარი თითქმის დაკეტილია. დაკეტილია რას ნიშნავს? ჩაკეტილია ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ ეს კომპანიები აწვდიან ამ ბაზარზე, როგორც საბითუმო ბაზარზე ავტორიზებულ პირებს, ასევე ჩვენ მოსახლეობას საკომუნიკაციო სერვისებს. როგორ უნდა იყოს? უნდა იყოს ისე, რომ საკუთარი ინფრასტრუქტურა უნდა გამოაყენებინონ ყველას, ვისაც ამის სურვილი აქვს, როგორც ოპტიკურ ბოჭკოვანი ინფრასტრუქტურა, ასევე მობილური კომუნიკაციების ინფრასტრუქტურა, ეს მათივე გადამცემებით ვანძები იქნება და უნდა დაუშვან სხვა ნებისმიერი სურვილი ოპერატორები, რომლებსაც სურვილი აქვს, რომ მოსახლეობას საკომუნიკაციო სერვისები მიაწოდოს. ანუ ეგრეთ წოდებული ვირტუალური ოპერატორები უნდა გაჩნდნენ, როგორც ფიქსირებულ საკომუნიკაციო ბაზარზე, ასევე მობილურ საკომუნიკაციო ბაზარზე. ანუ ღია უნდა იყოს ეს. და მე ნაკლების საფრთხე იქნება იმისა, რომ შეიძლება თქვა ინტერნეტის გარეშე დავჭეთ, იმიტომ რომ თქვა ვიღაცამ გაასწროს. კრიტიკული ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, თავის მნიშვნელობას არ დაკარგავს, იმიტომ რომ ქსელის ოპერატორები დარჩებიან ქსელის ოპერატორებად, ოღონდ ვირტუალური ოპერატორები გამოიყენებს ამათ ქსელ ოპერატორებს, ოღონდ ისინი სხვა სერვისებს მიაწვდიან, საკუთარ სერვისებს მიაწვდიან, ისინი მონახავენ ნიშურ სეგმენტებს და ძალიან ბევრი ბაზარზე გაჩნდება კონკურენცია, ფასები. ბაზარზე გაჩნდება კონკურენცია, ხარისხი მოიმატებს და შესაბამისად ფასიც დაიაფთება. ამიტომ რა თქმა უნდა ამ პროცესს და რამდენიმე მაგალითი მინდა გითხრათ ამისთვის როგორ ვემზადებით. ამისთვის მომზადებაც რთულია ძალიან, იმიტომ რომ რა არის ამისთვის საჭირო 14 ბაზარზე 14-ვე ბაზარი რო გახსნა, მით უმეტეს ესეთ მაღალ ტექნოლოგიურ სფეროში და ესეთი რთული ტექნოლოგიური ინფრასტრუქტურით ძალიან რთულია. აი მაგალითს გეტყვით. ჩვენ მაგალითად ერთი ამისთვის რაც არის საჭირო, უამრავი რამ არის, მაგრამ ერთი რაც არის საჭირო, მაგალითად განცალკევებული ხარჯთაღრიცხვის მეთოდოლოგია დავნერგეთ. რას ნიშნავს ეს? რატომ გჭირდება ეს, ხო? იმიტომ გჭირდება, რომ აი რო ვთქვით მაგალითად, რომ მობილური ინტერნეტის ბაზარი, ეს არის ცალკე ბაზარი, ხო? იმისთვის, რომ მობილურ კომუნიკაციების კომპანიამ ქსელზე დაუშვას, ქსელის ოპერატორმა და გამოიყენოს მობილური ინტერნეტის ბაზარი, უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ქსელის ოპერატორს მობილურ ინტერნეტის ბაზარზე, როდესაც სერვისს ახორციელებს, მისი ხარჯების რა წილია კუთვნილი მაინდამაინც ამ სერვისის და არა ვთქვათ ხმოვანი სერვისის, არა სხვა. ეს აუცილებელი რატომ არის? იმიტომ რომ ვირტუალური ოპერატორი ისე ვერ შემოვა, თუ ქსელის ოპერატორმა ფასი არ შესთავაზა თავის ქსელზე დაშვების. ამიტომ აუცილებელია განცალკევებული ხარჯთაღრიცხვა, რომ ჩვენ ვიცოდეთ თვითეულ ამ 14 ბაზარზე ქსელის ოპერატორებს რა უჯდებათ, როგორც ავტორიზებული პირებისთვის, ასევე მომხმარებლისთვის სერვისის მიწოდება. რატო? იმიტომ რომ სხვანაირად ვირტუალურ ოპერატორებს ვერ დაუშვით. არ გვეცოდინება რა არის ის გონივრული ფასი, რა ფასიც უნდა ამათმა შესთავაზონ ვირტუალურ ოპერატორებს თავისუფალი დაშვებისთვის. ამიტომ ასეთი არის ძალიან ბევრი რეგულაცია და სხვათა შორის ზოგი უპასუხისმგებლო პოლიტიკოსის და ბევრი ვაი ექსპერტის მოსაზრებაც არის ხოლმე და ეს რაღაც ტენდენციად დამკვიდრდა საქართველოში, რომ რეგულაცია სიტყვა არის ნეგატიური. თითქოს და სახელმწიფო რეგულაციას რო შემოიღებს, ის ავტომატურად აღიქმება უარყოფითად, რომ აი ეს ბიზნეს ღუდავენ რაღაცა ეკონომიკა. მაგალითად ძალიან მარტივად რო გავიგოთ, მაგალითად თავისუფალი დაშვების რეგულაცია ვთქვით, ხო? ეს რეგულაციაა. მაგრამ თავისუფალი დაშვების რეგულაცია არის მცირე და საშუალო ოპერატორებისთვის თავისუფალი დაშვების ამ ინფრასტრუქტურაზე სავალდებულო რეგულაცია, ანუ ბაზრის გახსნა რეალურად. შესაბამისად ეს ემსახურება კონკურენციის გაზრდას. ამიტომ რატომ არის თავისუფალი დაშვების რეგულაცია ცუდი? ამიტომ იგივე განცალკევებული რაც აღწევ, ახალი კომპანიები გაჩნდება, ახალი სამუშაო. ესეც რეგულაციაა, მაგრამ ეს იმისთვის არის, რომ ბაზარი გავხსნათ. ანუ მარტივად რომ თქვა, დღეს ჩაკეტილია ტელესაკომუნიკაციო ბაზრები, ეს 14 ბაზარი და ჩვენ ვემზადებით აი ამ რეგულაციისთვის გახსნაზე და შესაბამისად ძალიან დიდი პროტესტი აქვს ამაზე ტელესაკომუნიკაციო სექტორს ბუნებრივია, მაგრამ ესმით რომ ეს გარდუვალია, იმიტომ რომ ევროპული ჩვენ ასოცირებას მოვაწერეთ ხელი და ჰარმონიზაციას ვაკეთებთ და გავაკეთეთ უკვე ევროპასთან, შესაბამისად მათი საუკეთესო პრაქტიკა გადმოგვაქვს და ამიტომ ეხლა რაც მე ვილაპარაკე ბაზრების გახსნაზე, ეს ევროპული
ასე ვთქვათ, აპრობირებული კარგი მაგალითია და ამიტომ ეს ნელ-ნელა უნდა შემოვიტანოთ. ფაქტია, რომ ეს შეუცვლელი პროცესია. კავკასიის ონლაინი რომ ვახსენეთ წეგან, აი ამ თემის გაგრძელება მინდა. ეს ამ კომპანიას 10 თვეა უკვე ეკისრება სანქციები და არ ესრულებენ თავის ვალდებულებებს. დღეს კავკასიის აზერბაიჯანელმა მფლობელმა ინტერვიუში თქვა ასეთი რამ, რომ საქართველოს სახელმწიფო და კომუნიკაციების კომისია მტრულად არის განწყობილი. რა ხდება რეალურად ამ კომპანიასთან დაკავშირებით და შეიძლება თუ არა ამ ახალმა ცვლილებებმა მოაგვაროს რეალურად ეს პრობლემა, რაც არის ამ კომპანიასთან დაკავშირებით? ბოლოდან დავიწყებ, ვერ გეტყვით ამ ცვლილებებმა შეიძლება თუ არა მოაგვაროს ამას. მაგრამ რომ შეეხება ამას გვაჩვენებს, მაგრამ რაც შეეხება პირველ ნაწილს, რბილად რო ვთქვათ, არასწორია, აი ეს მტრულად განწყობილი, რაც მეც მოვისმინე ეს ინტერვიუ და რბილად რო ვთქვა, აბსოლუტურად არასწორია ეს შეფასება. სინამდვილე რა არის? სინამდვილე არის შემდეგი, რომ ამ ფაქტურად 9 თვის წინ თუ დაახლოებით 10 თვის წინ ჩვენ რეგულარული პროცედურა გვაქვს, რომ ავტორიზებული პირებს ვთხოვთ რეესტრის განახლებას მათი ბენეფიციარის შესახებ, საბოლოო ბენეფიციარების შესახებ. ანუ მათ უნდა გაგვიხსნან ბოლომდე მფლობელები, ანუ მფლობელების ჯაჭვი. და ასეთი სტანდარტული პროცედურის შემდეგ გამოირკვა, რომ კავკასიის ონლაინს შეცვლილი ყავს 59%-ის ბენეფიციარი. ამ დროს გაუსხვისებია, დიახ. ამ დროს ჩვენი კანონმდებლობა ითვალისწინებს, რომ ასეთი ტიპის ორგანიზაციებმა, მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორებმა წილის გასხვისების შემთხვევაში წინასწარი თანხმობა უნდა მიიღოს კომუნიკაციების კომისიისგან. მაგრამ ამავდროულად კავკასიის ონლაინს სპეციფიური საკითხი ჰქონდა დამატებით. კერძოდ, რამდენიმე წლის წინ კავკასიის ონლაინმა საკუთარი საცალო აქტივები მიყიდა მაგთის. აი ამ შეთანხმების პროცესში, აქტივების გაყიდვის შეთანხმების პროცესში ცხადია ეს კომუნიკაციების კომისიასთან წინასწარი შეთანხმებით შეათანხმეს. დამატებით და ჩვენ ამაზე ბაზრის კვლევა ჩავატარეთ, თანხმობა გავეცით, ოღონდ კავკასიის ონლაინს რაც დარჩა მას საბითუმო ნაწილი, რომელიც მდგომარეობს საქართველოში არსებულ მაგისტრალურ ოპტიკურ ინფრასტრუქტურაზე და ამავდროულად შავი ზღვის ოპტიკული ბოჭკოვანი კაბელიც მათი აქტივია, ჩვენ დავაკისრეთ დამატებით ვალდებულება. დამატებით არ იყო საჭირო კანონიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც დამატებით ჩაუწერეთ, რომ შემდგომში კავკასიის ონლაინს წილის გასხვისების შემთხვევაში აუცილებლად მოემართათ კომისიისთვის. რატომ? იმიტომ რომ კანონმდებლობა ითხოვს ამას და შესაბამისად ამ მომართვის აზრი არის ის, რომ კომისიამ ჩაატაროს კვლევა, რომ წილის გასხვისებით ხომ არ იცვლება ბაზარზე კონცენტრაციის საკითხები, რომელმაც შეიძლება ზიანი მიაყენოს ბაზარს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ეს ვალდებულება მან არ შეასრულა და არა მარტო არ შეასრულა, ჩვენი რეგულარული მოთხოვნა, რომელიც მდგომარეობს აგერ უკვე მე-10 თვეა, ის ამას არ ასრულებს. თან აქ ცოტათი მე მიკვირს ასეთი სერიოზული კომპანიისგან, როგორც და მისი მფლობელიც, რომელიც ამას დღეს ინტერვიუში უსმინე, რომ თქვენ იცით და მაყურებელმაც იცის, რომ ნებისმიერი სერიოზული კომპანია, როდესაც ინვესტიციას აკეთებს და მსხვილი კომპანიის წილს ყიდულობს, თავიდან ბოლომდე ამოწმებს ამ კომპანიას ეგრეთ წოდებულ due diligence ეძახიან, ხო, ტერმინია, როგორც ფინანსურად, ასევე სამართლებრივად. შესაბამისად ამოწმებს იმ ქვეყანაში, რომ შედის რა კანონმდებლობა, ვინმეს და რამე ხო არ არის შესათანხმებელი, ან ასე შემდეგ, ხო? რაიმე სამართლებრივი ვალდებულებები ხო არ აქვს ამ კომპანიას, რომელსაც ყიდულობ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კომპანიამ, ვინც ეს 59% იყიდა, ასეთი ტიპის იურიდიული შემოწმება წინასწარ ჩაატარა. თუმცა რატომ ვერ დაინახა ის, რომ ქართული კანონმდებლობით წილის ნასყიდობა უნდა შეეთანხმებინა წინსწრებით კომისიასთან და ის ხელშეკრულება, კი არა, ვალდებულება, გადაწყვეტილება, სადაც კავკასიის ონლაინს ეწერა, რომ აუცილებლად წილის გასხვისების დროს წინასწარი თანხმობაა საჭირო, ეს მე არ ვიცი და აი ეს კითხვაა მათთან, რომელზეც ალბათ პასუხი უნდა ყიდველს უნდა შეეთანხმებინა, ყიდველს თუ გამყიდველს, ამ შემთხვევაში კავკასიის თუ ავტორიზებულ პირს, ანუ კავკასიის უნდა შეეთანხმებინა, რომ ჩვენი ბენეფიციარებში წილის ცვლილება ხდება. ასეთ შემთხვევაში ანუ შეიძლება მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, ამას დავაზუსტებ უბრალოდ, შეიძლება მოხდეს ისეთი ინვესტორის ხელში, რომელიც არ არის გამოკვლეული, ხო? ცხადია. ცხადია და დღეს უკვე ევროპაში ყველა ქვეყანას აქვს ეგრეთ წოდებული სკრინინგის თემა, როდესაც ქვეყანაში შედის ინვესტორი ახალი, ბენეფიციარი ან და შესაბამისად ინვესტიციას აკეთებს, როგორც ბენეფიციარის, ასევე ფულის წარმომავლობის კვლევა. ეს უკვე სტანდარტია მათ შორის ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე. კიდევ ერთი კომპანიის შესახებ მინდა გითხოთ და თქვენი პასუხი მოვისმინო. მაგალითად, თელია სონერას ბაზრიდან გასვლა მაგთიკომის დირექტორმა თქვენს
თავმჯდომარეობას დაუკავშირდა, რაც გაქვთ ალბათ თქვენც ხო ინფორმაცია. რა წვლილი მიგიწვით, აი პირდაპირ გეკითხებით, თელიასონერას ბაზიდან გასვლასთან დაკავშირებით. ეს ალბათ იმ ოპერიდან იყო, წეღან რაც ვთქვი, რომ იქ ცოტა არაადეკვატური იყო, სხვა მიზეზები ჩანდა და ახსენე მე ის მიზეზები, ამ გაღიზიანება სხვა რამეებისგან მოდიოდა, როგორც ჩანს და ესეც absolutურად მოგონილია, იმიტომ რომ ყველასთვის ცნობილია საჯაროა ეს ინფორმაცია, რომ თელიასონერა რეგიონიდან წავიდა შუა აზიაში ერთ-ერთ ქვეყანაში კორუფციული სკანდალის გამო მან რეგიონისგან წასვლა გადაწყვიტა. ამ რეგიონში თელიასონერა წარმოდგენილი იყო უზბეკეთში, ყაზახეთში, ნეპალში, აზერბაიჯანში, საქართველოში, მოლდოვაში, შეიძლება ახლა ქვეყანა გამოვჩეს, ბევრ ქვეყნებში. და საქართველო იყო ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ჩვენ ოფიციალურად მოგწერა და პრეზიდენტმა და ვიცე-პრეზიდენტიც იყო ჩამოსული, სადაც მან ბოდიში მოიხადა იმისთვის, რომ საქართველო მათთვის მით უმეტეს ბოლო წლებში, უკვე ეს 2016 წელი იყო, თუ არ ვცდები, ბოლო წლებში, როდესაც საქართველოს ჰარმონიზაცია დაიწყო ევროპულ კანონმდებლობასთან, როდესაც დაიწყო ახალი რეგულაციების დანერგვა, რომელიც აი ამ სამომავლოდ ბაზრის გახსნას ემსახურებოდა და ის იმ დროინდელი გარემოც, აი 2016 წლის 15 წლის, 14 წლის გარემოც კი მათთვის ძალიან მიმზიდველი იყო და ისინი თავად ამბობდნენ ამას, რომ ერთ-ერთი საუკეთესოა ევროპაში და მათ საქართველოსთან არ უნდათ გასვლა. მაგრამ ისინი იძულებული იყვნენ, იმიტომ რომ ფაქტობრივად მათ თავისი საკუთარი სტრუქტურული ერთეული და რეგიონალური ოფისი დახურეს, იმიტომ რომ აი როგორც ჩამოგითვალეთ, ამდენი ქვეყნიდან გამოვიდნენ ბიზნესიდან და ფაქტურად გაყიდეს ბიზნესები. ამიტომ მათ შენარჩუნება რეგიონალური ოფისის ერთი ქვეყნისთვის არ უღირდათ და მხოლოდ ეს იყო, თორემ საქართველოს მათთვის ძალიან მიმზიდველი გარემო იყო და ისინი ამას აფიქსირებდნენ, ასე ვთქვათ, როგორც ოფიციალურ წერილში, ასევე ხა ეს თქვენ რაც საუბრობთ, რომ რეგიონიდან გავიდა გასაგებია, მაგრამ პარალელურად იყო აი ასეთი შფოთი, იგივე თუნდაც ოპოზიციის ნაწილის მხრიდან ან ექსპერტები, რომლებიც აი ამ თემებზე აკეთებდნენ კომენტარებს ხო ცვლილებებზე, რომ ინვესტორს დააფრთხობს, ინვესტორი აღარ შემოვა ქვეყანაში. ბევრს აინტერესებს საქართველოს ბევრი ინვესტორისთვის არის ძალიან მიმზიდველი მთელი იმ კანონებიდან გამომდინარე, რომელიც მათთვის არის ძალიან სასათბურე პირობები, ხო? რეალურად თქვენ როგორ უყურებთ? აი ეს კანონ პროექტი, რომელიც კანონად იქცევა, იმოქმედებს თუ არა ინვესტორზე და შეაქცევს თუ არა ქვეყანას ზურგს? აბსოლუტურად არ იმოქმედებს, იმიტომ რომ როგორც უკვე ვთქვით, საბოლოო რედაქციაში არის ასე, რომ ორი სპეციფიკური ვალდებულებისთვის, რომელიც ვთქვით, თავისუფალი დაშვება და სატარიფო რეგულაციისთვის, დროებითი მმართველის მექანიზმი, რომელიც შემოდის უკვე შემოდის დღეს არსებულ კანონში არსებული მექანიზმით. კერძოდ ლიცენზიების და ნებართვების კანონში დროებითი მმართველის მექანიზმი დღესაც გააჩნია სალიცენზიო პირობების დარღვევისთვის კომისიას. ანუ სალიცენზიო პირობების დარღვევისთვის დღესაც შეუძლია კომისიამ დროებითი მმართველი შეიყვანოს. ამიტომ ამ დამატებითი სპეციფიური ვალდებულების დარღვევისთვის იგივე მექანიზმს გამოიყენებს, რაც უკვე აქვს კომისიას სხვა კანონით, სხვა ტიპის დარღვევისთვის. რაც შეეხება მეორე კანონს, უბრალოდ მესამე კომპონენტს, ანუ წილის გასხვისების და აქტივების გასხვისების. აქ ოდნავ განსხვავებული მექანიზმია დროებითი მმართველის დანიშვნის. აქ კომისია ნიშნავს დროებით მმართველს, მაგრამ ეს გადაწყვეტილებაც სრულ სასამართლო კონტროლს გადის, იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება დროებითი მმართველის დანიშვნის გადაწყვეტილების გასაჩივრება შეუძლია კომპანიას სასამართლოში და შესაბამისად სასამართლოს ვალდებულება აქვს, რომ 3 დღეში ან გააჩეროს კომისიის ეს გადაწყვეტილება, ან ძალაში დატოვოს. ამიტომ ამ ხრივ არაევროპული, არასტანდარტული ის რომ ინვესტორი დააფრთხოს, არაფერი ამ კანონში არ არის. ბატონ კახა, როდესაც ინიცირება მოახდინეთ ამ დოკუმენტის, დავჯექით, წავიკითხეთ, მაუწყებელი ვერ ამოვიკითხეთ, თუმცა ალბათ თქვენც მოისმინეთ განცხადებები, რომელიც მედია მენეჯერების ნაწილისგან და არასამთავრობო სექტორისგან გაკეთდა. როგორ ფიქრობთ, რითი იყო გამოწვეული ნაჩქარავი კომენტარები, საბოლოოდ მათ დაიხიეს უკან როგორც ჩანს, მაგრამ რას ემსახურებოდა ეს კომენტარები, ცენზურა შეტევა დამოუკიდებელ მედიაზე, ასეთი განცხადებებიც მოვისმინეთ და აქვე გკითხავთ, ბევრი შეფასებები ისმის მედია დამოუკიდებლობაზე, მედია თავისუფლებაზე ქვეყანაში, რა მდგომარეობაში და რა რეალობაშია დღეს ჩვენი ქვეყანა, როგორც რეგიონში, ასევე ევროპის და მსოფლიოს მასშტაბით. დავიწყებ პირველი კითხვით. ესე იგი, რა თქმა უნდა, ეს ბოლოს დროს დაგვრჩემდა და მარტო ამ თემაზე არ არის და მადლობა ღმერთს, მთელი მედია არ არის ამაში გახოვული, მაგრამ ნაწილი მედია პერმანენტულად, ყოველდღიურად და არა მარტო ამ თემაზე, რა ვიცი, მე მგონი ყველა თემაზე ყალბ ინფორმაციებს ავრცელებს. ანუ ფეიკები და ყალბი ინფორმაცია გახდა ჩვენი მედიის პრობლემა. ნაწილის კიდევ კარგი და ამავდროულად ეს საზოგადოებაზეც
გარკვეული თვალსაზრისით ასე ვთქვათ დამაბნეվել ხშირ შემთხვევაში დამაბნეվել, მაგრამ დროებით ეფექტს ახდენს ხოლმე, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს არის ალტერნატიული წყაროები, ძალიან მრავლად არის და შესაბამისად ნებისმიერ ადამიანს შეუძლია სიმართლის პოვნა არსებულ საინფორმაციო ველში. შესაბამისად, აქ ამ აბსოლუტურად მართალი ბრძანეთ, ამ კანონში არანაირი შეხება მედიასთან არ იყო. ერთადერთი, რაც თითქოს და გამოყენების საფუძველი გახდა ამ ყალბი ინფორმაციის, იყო არა ძირთად კანონ პროექტში, რომელზეც ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ და აღარ გავიმეორებთ, არამედ დანარჩ დოკუმენტებში, რომელიც ყველა კანონ პროექტს ახლავს, მაუწყებლობის კანონში ისევე როგორც ელექტრონული კომუნიკაციების კანონში ტექნიკური შესწორება, რომელიც ამ საკითხს კანონის ცვლილებას არ ეხებოდა, ეხებოდა სასამართლოში გასაჩივრების საკითხს კომისიის გადაწყვეტილების. ანუ ავტომატურად უნდა შეჩერდეს თუ ცალკე საჩივარი უნდა დაიწეროს. რომელიც ასოცირების ხელშეკრულებასთან სავალდებულო ნაწილია და მეცაც გეტყვით, დღეს სასამართლო პრაქტიკა უკვე ეგეთია, რომ ავტომატურად არ აჩერებს. უბრალოდ ტექნიკურად ვასწორებთ. აი, ვითომ ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მიზეზი არ არსებობდა, მაგრამ საბაბად ეს იქნა გამოყენებული ყალბი ინფორმაციების გასავრცელებლად და კი ბატონო, და ნაწილმა მედიამ და რა თქმა უნდა, პოლიტიკურმა სპექტრმაც, ოპოზიციამ, რომელიც საზრდოობს ამით და რა თქმა უნდა, იყენებს ხოლმე თავისი პოლიტიკური ინტერესებისთვის, ამაზე ააგორეს თითქოს ეს არის მედიის ცენზურისთვის და რა თქმა უნდა, არ შეესაბამა სინამდვილეს. და მინდა მეორე კითხვაზე გადავიდე, რომ სრული პასუხისმგებლობით მინდა გითხრათ, რომ დღეს საქართველოში მედია გარემო არის ერთ-ერთი საუკეთესო ევროპაში. ანუ ერთ-ერთი თავისუფალი იმ თვალსაზრისით, რომ საკანონმდებლო ველი, საკანონმდებლო სივრცე, ბარიერები, რეგულაციები პრაქტიკულად არ არსებობს, სრულად დერეგულირებულია. კერძოდ, არ არსებობს არანაირი არც ირიბი რაიმე რეგულაცია, რომელიც სარედაქციო პოლიტიკასთან ან ასე ვთქვათ, შინაარსთან იქნება დაკავშირებული. არ არსებობს არანაირი რეგულაცია, რომელიც და ბარიერი, რომელიც ტელევიზიის ან მაუწყებლობის გახსნასთან იქნება დაკავშირებული. აი, ყველას ალბათ ნებისმიერ მაყურებელს და თქვენს ალბათ მარტივი რეგისტრაცია გაგიკეთებიათ ვებ-გვერდზე, როდესაც თქვენ მეილს ავსებთ სახელ და გვარს და რამდენიმე წამში მოგდით, რომ დარეგისტრირებული ხართ. დაახლოებით ამ სიმარტივის პროცედურაა, ვინმე მან ფიზიკურმა პირმა ან იურიდიულმა პირმა რომ მოინდომოს ხვალ ტელევიზიის გაკეთება, კომისიაში შემოიტანს განცხადებას და 10 დღის ვადაში ავტორიზაციას ის გაივლის და მაუწყებლობის დაწყება შეუძლია. ეს არც ერთ ევროპულ ქვეყანაში ესე არ არის. 100-ზე მეტი მაუწყებელი ყავს დღეს საქართველოში. სრულიად მოცილი, სრულიად პლურალისტულია მედია სივრცე. ყველანაირი ინფორმაცია ისმის და რა თქმა უნდა, ტყუილსაც იპოვის ჩვენი მაყურებელი თუ ტყუილის პოვნა უნდა და სიმართლესაც იპოვის ბევრს თუ სიმართლეს პოვნა. ძალიან დიდი მადლობა, თუმცა ის დიდი განსხვავება რეალურად 12 წლამდე და შემდეგ პერიოდზე, მაგალითად 2012 წლამდე ლიცენზიის ყიდვა პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო ამ ქვეყანაში და მოპოვება. ანტენებს აპატიურებდა. სატელიტურ ლიცენზიასაც კი არ იძლეოდა. ნებართვასაც კი არ იძლეოდა. ლიცენზია არ ჭირდებოდა. სატელიტური ანტენები იყო დაპატიმრებული იყო და წვავდნენ ტექნიკას, როგორც ანტენებს, ასევე სატელევიზიო ტექნიკას საბაჟოზე. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე ვფიქრობ, რომ ბევრ კითხვას გაეცა პასუხი და საზოგადოებისთვის უფრო მარტივად გასაგები გახდა ის ცნობები, რეალურად რაზეც მიდის საუბარი და თქვენსა და ბიზნეს შორის უკვე დაახლოვდა ეს აზრები და პრაქტიკულად კომპრომისი მიღწეულია. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, რომ იყავით ეთერში. კახა ბექაური იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ხვალ რა თქმა უნდა ამ თემაზე უკვე გავაგრძელებთ ქრონიკაში საუბარს. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. გიორგი ვალსკი იქნება ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმარი. უყურებთ ეთერს, დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ დღის მთავარ ამბებზე საუბარს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩორნახუჩია, ნინო არღვიანი, ცოტნა გეგეჭკორი მუშაობენ ღია ეთერში. ჩემთან ერთად გიორგი ვალსკი რამდენიმე წუთში შემოგვერთდება, მანამდე კიდევ ერთი საკითხი, როგორც გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ, ხვალ არის სანდრო გირგლიანის დედის ირინე ენუქიძის დაბადების დღე. დედის, რომელიც წელიწადზე მეტხანს იბრძოდა იმისთვის, რომ მისი შვილის მკვლელები სათანადოდ დასჯილიყვნენ. ეს იყო საქმე, რომელმაც ქვეყანაში მნიშვნელოვანი ბიძგი მისცა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ხილებას. რეჟიმის შემოქმედების ნაწილს საკმაოდ მოკლე პოლიტიკური მეხსიერება აღმოაჩნდა და დღეს თითქმის ყველა გახმაურებული საქმის ახალ გირგვლიანად მონათვლას ცდილობენ. ვიდრე საუბარს დავიწყებთ სტუმართან ერთად, ნახოთ
ერთი ვიდეო, რომელიც 2018 წელს გამოაქვეყნა ლაშა ნაცვლიშვილმა და რომელიც სწორედ გირგვლიანის საქმეზე სტრასბურგის გადაწყვეტილებების ფორმულირებას და ნაციონალური რეჟიმის შემოქმედების დემოკრატიულობას ეხება. მიხეილ სააკაშვილს 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. საქალაქო სასამართლომ ექს-პრეზიდენტის სანდრო გირგვლიანის საქმეზე დამნაშავედ სცნო. მიხეილ სააკაშვილს 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. 2018 წლის 5 იანვარს თბილისის საქალაქო სასამართლომ მიხეილ სააკაშვილი დამნაშავედ ცნო სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში მართლმსაჯულების ინტერესების საზიანოდ და სასჯელის ზომად 3 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. სიმბოლურია, რომ ზუსტად 10 წლის წინ 2008 წლის 5 იანვარს მსჯავრდებულმა სააკაშვილმა გაყალბებული საპრეზიდენტო არჩევნების გზით მიითვისა ის საპრეზიდენტო უფლებამოსილება, რომლის ბოროტად გამოყენებითაც მან შემდგომში დანაშაულებრივად შეიწყალა სანდრო გირგვლიანის მკვლელობაში მონაწილე პირები. 2011 წელს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ თავის განჩინებაში მიუთითა შემდეგი. სასამართლო გაოგნებულია იმ ფაქტით, რომ სახელმწიფო ხელისუფლების სხვადასხვა განშტოებები, შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, სასჯელ აღსრულების დეპარტამენტი, შიდა სასამართლოები, საქართველოს პრეზიდენტი და ასე შემდეგ, ყველა ერთად ხმაშეწყობილად მოქმედებდა იმ მიზნისთვის, რომ სანდრო გირგვლიანის შემზარავი მკვლელობის საქმეზე როგორმე არ განხორციელებულიყო მართლმსაჯულება. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში არის სპეციალური თავი, რომელიც აწესებს პასუხისმგებლობას კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ მიმართული ქმედებებისთვის, რომელთა შორის ერთ-ერთი უმძიმესი არის შეთქმულება სახელმწიფო ხელისუფლების ხელში ჩაგდების მიზნით. მოგეხსენებათ, სახელმწიფო ხელისუფლება 3 შტოსგან შედგება. ესენია საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლებები. გირგვლიანის შემთხვევაში უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების მონაწილეობით შეიქმნა ორგანიზებული დანაშაულებრივი დაჯგუფება და ამ დაჯგუფებამ სახელმწიფო ხელისუფლების ყველა შტოს უზურპაციის გზით უზრუნველყო ის, რომ ხელისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი ფუნქცია მართლმსაჯულება სანდროს საქმეზე არ განხორციელებულიყო. ახლა კი ცოტა უფრო დეტალურად იმის შესახებ, როგორ შეითქვა სახელმწიფო ერთი ქართული ოჯახის წინააღმდეგ. ამ ჯოჯოხეთური მანქანის ყველა დეტალი შეწყობილად ამუშავდა. სახელმწიფო ხელისუფლების საკანონმდებლო შტო ნაციონალური პარლამენტარების სახით მკვლელობისათვის მოსალოდნელი სასჯელის ვადას ამცირებდნენ, რათა შემდგომში მოსამართლე ჩემიას მათთვის უმცირესი სასჯელი მხოლოდ 8 წლით თავისუფლების აღკვეთა დაენიშნა. შუალედში კი ხელისუფლების აღმასრულებელი შტო ასე ირჯებოდა. დათა ახალაია, რომელმაც უშუალოდ გასცა გირგვლიანის დასჯის ბრძანება, შინაგან საქმეთა მინისტრის სახელზე უკანა რიცხვით წერდა პატაკს, რომ დამნაშავეთა კვალზე გავიდა. სანოძე, რომელიც ასევე დანაშაულის თანამონაწილე იყო, გენერალურ ინსპექციაში ყალბმოყრებას ატარებდა. ვანო მერაბიშვილი საკუთარი ცოლის, სანდროზე განხორციელებული სისხლიანი ანგარიშწორების რეალური დამკვეთის, თაკო სალაყაიას ალიბიზე მუშაობდა. ადეიშვილის პროკურორებს გამოძიება წინასწარ შექმნილი ლეგენდის მიხედვით მიჰყავდა. ვიღაცა მკვლელების მოლოდინში სასჯელ აღსრულების საკნებში ევრორემონტს აკეთებდა. ვიღაცა საგარეო საქმეთა სამინისტროს აძლევდა დირექტივებს ამ საქმის უხერხულ საკითხებზე უცხოელებთან კომუნიკაციისთვის. ვიღაცა წერდა პოლიტიკურ გზავნილებს, ვიღაცას ევალებოდა ჯალათების ასეულობით $1000 ფინანსური პრემიერები. ვიღაცა სასამართლოს აძლევდა მოქმედების ინსტრუქციას, ვიღაცა ალაგებდა სატელევიზიო მესიჯებს. სააკაშვილი კი, როგორც სისხლისმელი მოლოქი და ყველა ამ ქმედების ორგანიზატორის სულის ჩამდგმელი და ლიდერი, მკვლელთა შეწყალების გარანტიასაც იძლეოდა. სწორედ ამის გამოა მის მიმართ 5 იანვარს გამოტანილი განაჩენი სამართლიანი, კანონიერი და დასაბუთებული ისევე, როგორც ვანო მერაბიშვილისა და ბაჩო ახალაიას მიმართ ამ საქმეებზე მანამდე დამდგარი გამამწყუნებელი განაჩენები. უნდა ითქვას, რომ გირგვლიანის საქმეზე ყველაფერი თავიდანვე ვიცოდით. პირველივე დღეებში საზოგადოება იცნობდა საქმის დეტალებს და რა საკვირველია, ამ საზარელი მკვლელობის ყველა წვრილმანზე პირველივე წუთებიდანვე ინფორმაციას ფლობდა მთელი სახელისუფლებო ვერტიკალი. თუმცა მხოლოდ 2012 წლის ოქტომბერში რეჟიმის ცვლილების შემდეგ ჩატარდა რეალური გამოძიება, რომელმაც მთელი ამ ჯოჯოხეთური ჯაჭვის მოქმედების მექანიზმი გამოავლინა. მისი ყველა რგოლისა და დანაშაულში მათი მონაწილეობის ხარისხის შესახებ ყველაფერი გაიგო. მაგრამ დარჩა ერთი ადამიანი, რომლის წვლილი გირგვლიანების ოჯახის განადგურებაში
შესაძლოა აღემატებოდეს კიდეც სიკვდილის მანქანის ყველა დანარჩენი ფიგურანტისას ერთად აღებულს. დოსტოევსკის ცნობილ რომანში ეშმაკეული ისტორიით შეპყრობილი ვერხოვენსკი ამბობს, მასწავლებელი, რომელიც ბავშვების თანდასწრებით დასცინის ღმერთს დააკვანს, უკვე ჩვენიანია. ადვოკატი, რომელიც იცავს განათლებულ მკვლელს, იმიტომ რომ იგი თავის ხვევთან შედარებით უფრო განვითარებულია, უკვე ჩვენიანია. პროკურორი, რომელიც სასამართლოში თრთის იმის გამო, რომ არასაკმარისად ლიბერალურია, ჩვენიანია. ბევრნი არიან ჩვენები, საშინლად ბევრნი და ეს მათ თვითონაც არ იციან. რეჟიმის ღვთაებისადმი გირგულიანის რუტინულმა მსხვერპლ შეწირვამ სრულიად მოულოდნელი რეზონანსი მიიღო. ხალხი ითხოვდა არა შემსრულებლების, არამედ დამკვეთების დასჯას. სანდროს დედა და საზოგადოება არ აპირებდა დანებებას. სიტუაცია კონტროლიდან გადიოდა. ხელისუფლებამ ზურგის ტვინით იგრძნო ენჩპილის დაწყება. ამიტომ აუცილებელი გახდა შედარებით მძიმეწონიანი ფიგურის გააქტიურება. საჭირო იყო დოსტოევსკისეული განათლებული მკვლელი, რომელსაც უნდა ჩამოეყალიბებინა, დაეღეჭა, დაენამცეცებინა და საზოგადოებამდე მიეტანა რკინისებური ტყუილი, როგორც საკონტროლო გასროლა, ოღონდ ამჯერად ირინა ენუქიძის მისამართით. სამართლო საერთოდ უსამართლოდ იყო წასული, მე ელოდებოდა ხელისუფლება ალბათ, რომ იქნებ ამ ხალხს გული წაუვიდეცოს, მაგრამ მე არა ვარ ჯერ ალბათ ისე იმისთვის მზად, რომ მე გული წამივიდეს, იმიტომ რომ მე მოვითხოვ ჩემი შვილის წამების და მკვლელების დამსჯელ ჯგუფს. მოვითხოვ ამათ და ესენი უნდა დაისაჯონ. 2006 წლის 9 ივლისს საზოგადოებრივ მაუწყებელზე გადაცემაში არგუმენტი გაიმართა მისი წამყვანის ზალ ანდრონიკაშვილის ინტერვიუ გიგა ბოკერიასთან. მოდი გავყვეთ აბიჯნაბიჯ ამ ყველაფერს. ჩადენი იქნა ძალიან მძიმე დანაშაული, სხეულის განზრახ მძიმე დაზიანება, რომელსაც ერთ-ერთ შემთხვევაში მოკლა სიკვდილი. განათლებული მკვლელი არ მალავს, რომ კარგად იცნობს საქმის დეტალებს. შესაბამისად, როგორც დანარჩენი ეშმაკნი, იგი ცფლობს ინფორმაციას, რომ დანაშაულში მონაწილეობდა არა 4, არამედ 5 პირი. მე მინდა კიდევ ერთხელ ყველამ კარგად გაიგოს. ყველა ვის მიმართაც არსებობდა რაღაც მტკიცებულება, დღეს არის დასჭილი. ეს დანაშაული, როგორც საბოლოოდ გაირკვა, ყველა მტკიცებულებით ჩაიდინა 4 სამართალდამცავ ორგანოს წარმომადგენლებმა, ერთ-ერთმა მაღალმა თანამდებობის პირმა და ანჩენებიც ასევე მაღალი თანამდებობის პირები არიან. მათ მიმართ არსებობს საკმარისი მეტი მტკიცებულებები, ჩემი აზრით. ეს სწორედ ის მეხუთი მკვლელია, დავით ქოქიაშვილი, რომელიც მხოლოდ 2013 წელს დააკავეს. იგი ამ დროს ქალაქ თბილისის ისანი სამგორის რაიონული პოლიციის უფროსი იყო და გამოვლილი ჰქონდა კახეთის სამხარეო პოლიციის უფროსად მუშაობის კარიერული პიკი, რომელიც მას სანდროს მკვლელობის საქმეზე დუმილის სანაცვლოდ ჯილდოს სახით ჰქონდა მიღებული. ბოკერიაკი მის არსებობას მალავდა, რადგან გამობრძმედილი ჯალათებისგან განსხვავებით ვერ მოხერხდა ქოქიაშვილის დაყოლიება, არ ალაპარაკებულიყო, არ ემხილა დანაშაულის ორგანიზატორები და ფულადი კომპენსაციის სანაცვლოდ მოეხადა თავისუფლების აღკვეთა. რაც შეეხება ტელეფონებს, ამოღებული იქნა ყველა ტელეფონი იმ პირების, რომლებიც დანაშაულის ადგილას იმყოფებოდნენ. და ამ პირებსა და კაფეში მჯდომ სხვა მაღალთანამდებობის პირებს შორის, რომელზეც არის თქო ლოგიკური ეჭვები ვის მიმართაც არსებობს, ყველა კონტაქტი გაიშიფრა. ეს ყველაფერი დევს საქმეში. აქ რატომღაც ბოლო მომენტში სასამართლოზე მხარემ მოითხოვა, რომ სხვა პირების, რომლებიც არ არიან ბრალდებული, იმიტომ რომ მათ მიმართ მტკიცებულებები არ არსებობს, სხვა სატელეფონო საუბერებს წამოიღეთო. ეს რა თქმა უნდა არ არის ლოგიკური და ემსახურებდა მხოლოდ ინტრიგას და ძალიან ყვითელ ილეთი იყო, რომ აი ამაზე ყოფილიყო საუბარი, ვინ ვის დაურეკა. რაც შეეხება ლოგიკურ ეჭვს, რომელიც გაუჩნდა ბევრ ადამიანს, რომ შესაძლოა სხვა პირიც, ერთი ან ორი, ვინც კაფეში იყო, დაუკავშირდა მათ და უთხრა, რომ გაუსწორდით ამ ბიჭებს, ესენი ცუდად იქცევიან და ერთი რაღაც დასაჯეთან რაღაცა. ამის არანაირი მტკიცებულება არ არსებობს. ხელახალმა გამოძიებამ სწორედ ამ სატელეფონო ამონაწერებით დაადგინა, რომ გირგულიანის სიკვდილით დასჯის ღამეს 12-დან დილის 7 საათამდე დათა ახალაიას 67 ჯერ დაუკავშირდა თაკო სალაყაია. გიგა ბოკერიაკი ამ ისტერიული ზარების არსებობას უტიფრად მალავს, რადგან ეშმაკტა რეჟიმისათვის თაკო სალაყაიას პერსონის გამიჯვნა გირგულიანის საქმისგან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო. თუმცა შენიშნავდით, რომ ეშმაკის ადვოკატის არგუმენტები უსუსური და დაუსაბუთებელია. ამ ადამიანებს პროკურატურამ შესთავაზა საპროცესო შეთანხმება და უთხრა, რომ თქვენ ამ მუხლით, რაც არის გათვალისწინებული, იმის მაქსიმუმს მიიღებთ თქვენგან. თუ ითანამშრომლობთ და მოგცემთ სიმართლეს, ჩვენებას, ნებისმიერ სხვა პირის წინააღმდეგ, თქვენ საპროცესო შეთანხმებით შეგიმსუბუქდებათ საგრძნობად. აი ამ პასაჟში იკვეთება ბოკერიას განსაკუთრებული ცინიზმი, რადგან მან ზედმიწევნით კარგად იცოდა, რომ სინამდვილეში არანაირი საპროცესო შეთანხმების შეთავაზება მკვლელებისთვის არ მომხდარა. უფრო მეტიც, დაკავებულ 4 მკვლელს ალაპარაკების სანაცვლოდ კი არ შესთავაზეს საპროცესო შეთანხმება, არამედ დუმილის სანაცვლოდ გადაუხადეს თითოეულს $100,000.
გარდა ამისა, მსჯავრდებულები სასჯელს იხდიდნენ განსაკუთრებით პრივილეგირებულ მდგომარეობაში, ისე რომ მათი ყოფა პრაქტიკულად არ განსხვავდებოდა თავისუფლებაში მყოფი მატერიალურად უზრუნველყოფილი მოქალაქეების ყოფა-ცხოვრებისგან. უფრო მეტიც, ბრალდებულები პერიოდულად ტოვებდნენ კიდეც სასჯელ აღსრულების დაწესებულების ტერიტორიას სხვადასხვა ვადით. ამ გადაცემას განსაკუთრებული მნიშვნელობა უნდა ჰქონოდა სააკაშვილის რეჟიმისთვის. ეს იყო გირგულიანის საქმეზე იმ პერიოდისათვის საჯაროდ გახმოვანებული ყველაზე უტიფრად ჩამოყალიბებული სიცრუე. მართლმსაჯულების განხორციელებისათვის ხელის შეშლის მიზნით ორგანიზებულ შეთქმულებაში ბოკერიას როლისა და ფუნქციის, მისი ქმედების, მართლწინააღმდეგობისა და ბრალეულობის ხარისხის დადგენა და ამ ქმედებისათვის სამართლებრივი შეფასება სამართალდამცავთა პრეროგატივაა. მათი გადასაწყვეტია დანაშაულის დაფარვად შეაფასებენ ბოკერიას ქმედებებს, დანაშაულის შეუტყობინებლობად თუ მართლმსაჯულებისათვის ხელის შეშლაში ინტელექტუალური დახმარების კვალიფიკაციას მისცემენ მათ. შეგახსენებთ, რომ ირაკლი ბათიაშვილის დაპატიმრებას ანალოგიური ბრალდებით, რომელსაც გირგულიანის საქმისგან განსხვავებით სამართლებრივი საფუძველი არ ჰქონდა, სხვადასხვა ტელეშოუებში ყველაზე გულმხულვალედ სწორედ ბოკერია უჭერდა მხარს. ჩვენთვის ერთი რამაა ცხადი, ამ გადაცემამ გაზის კამერის ფუნქცია შეასრულა. მას უყურებდა ირინა ენუქიძე, მას უყურებდნენ სანდროს მეგობრები, მას უყურებდა ხალხი, რომელმაც ზუსტად იცოდა რა მოხდა იმ ავბედით საღამოს შარდენზე და როგორც რეჟიმის ჯურგმულებში ქილერა აწამებდა სერგო თეთრაძეს, როგორც მეგის ქარდავას დავალებით ყავარჯენიანი ჯალათი უსწორდებოდა თავის ხვერს, გიგა ბოკერიას ცინიკური, უტიფარი და ვითომ ლოგიკური წიაღწევით ასევე უნდა ეძალადა საზოგადოების ცნობიერებაზე, უნდა ეწამებინა და დაეჯიჯგნა ირინა ენუქიძის სული. ბედის ირონიით, თუ ფასეულობათა დემონური აღრევით ამ გაზის კამერის ორგანიზატორები გირგულიანის ყველობიდან რამდენიმე წლის შემდეგ ისევ გაერთიანდნენ. ოღონდ არა წამებისა და ძალადობის, არამედ ტოლერანტობის ცნების ქვეშ. საზოგადოებრივი მაუწყებლის იმდროინდელი დირექტორი თამარ კინწურაშვილი დღეს მედიის განვითარების ფონდის დირექტორი და ორი წიგნის, მედიის თვითრეგულირების ქრესტომატიისა და ჟურნალისტური ეთიკისა და სტანდარტების შემდგენელი და რედაქტორია. ხოლო გაზის კამერის წამყვანმა ძალ ანდრონიკაშვილმა, რომელიც მთელი ინტერვიუს განმავლობაში ეთანხმებოდა ბოკერიას, ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტი დააფუძნა, სადაც თამარ კინწურაშვილი კითხულობს ლექციებს სათაურით მედია და ტოლერანტობის საკითხები. ყველაზე საინტერესოდ კი ჯოჯოხეთის ცერბერი დააფასა ჩვენმა სამოქალაქო საზოგადოებამ. გირგულიანის ყველობიდან 11 წლის შემდეგ ტოლერანტობის კულტურის განვითარებაში შეტანილი გამორჩეული წვლილისთვის მას ტოლერანტობის ქომაგის წოდება მიენიჭა. კაცობრიულ ბოროტებასა და დანაშაულზე მსჯელობისას წერლის დღიურში დოსტოევსკი წერდა: ჯერ არ არიან და არ შეიძლება იყვნენ მკურნალები და არც საბოლოო მსაჯულები, არამედ არის ის, ვინც ამბობს: ჩემი არს შურის გებაი და მე მივაკო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გიორგი ვოლსკი გვერდება. გამომშვიდობის და მადლობა, რომ ხართ ასე გვიან საღამოს ჩვენთან ერთად. საკმაოდ ესეთი მძიმე დღე იყო მაინც დღეს ეს პოლიტიკური რაღაც პინგ-პონგი, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით, მაგრამ ამასობაში უნდა აღვნიშნოთ, რომ ირინა ენუქიძის დაბადების დღეა. ეს არის სიმბოლო მებრძოლი დედის, რომელიც თავის დროზე დაუპირისპირდა რეჟიმს და ეს ბრძოლა აი პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადატეხა ის რეჟიმი წელში რეალურად, აი ამ ძიმი ამბავმა, რომელიც უკავშირდება გირგულიანის მკვლელობას და ამას მოყვა შემდეგ მთელი განვითარება, მაგრამ მე ძველ შეფასებებზე რა თქმა უნდა არ გთხოვთ კომენტარს. ფაქტი არის, რომ აი ტოლობის ნიშანს ცდილობენ ყოველთვის დღეს უკვე თუ რაიმე მოხდა, გარდაიცვალა და აი ახალგაზრდას გულისხმობ, ტოლობის ნიშანს ცდილობს ნაციონალური მოძრაობა გაავლოს რატომღა. ძალიან მძიმეა ამის მოსმენა, ამის ყურება, მაგრამ ფაქტი სახეზეა. რატომ? მოგესალმებით. მართლაც მძიმე დღეები ჩვეულებრივ ამბად იქცევ ჩვენთვის და საერთოდ ისედაც რაღაც უსიამოვნო ნალექი რჩება დღის ბოლოს, რომ საზოგადოებას კიდევ ერთი მძიმე დღე აჩუქე ტელევიზიებიდან თუ პარლამენტის შენობიდან, ტრიბუნებიდან. ამ დროს რამდენი კარგი რამე ხდება. ირინა ენუქიძესთან დაკავშირებით რა მინდა იცი თქვა, რომ ადამიანები ვინც არ იცნობენ ანახსოვთ, ან ახალგაზრდები არიან და ემოციური კავშირი არ აქვთ იმ პერიოდთან, იმათ უნდა იცოდნენ, რომ ირინა ენუქიძე არ ყოფილა რაღაც პოლიტიკური ფიგურაა, ისეთი ან ლიდერი,
ჩვეულებრივ ერთ-ერთი ჩვენთაგანი იყო ჩვენი თაობის ცოტა უმცროსი და მაგრამ რეალურად ეს იყო ადამიანი რომელიც დაჩაგდეს იცი რა გაალაღდნენ აი გაიჯეჯილაო რო იტყვიან რა სისტემა გინდა რესტორნებში გინდა ქუჩაში გინდა მანქანაში აი ეს ყველაფერი და აი ამის ტოლობის ნიშანის გამოყვანა ეხლა არის სერიოზული ნამუშევარი ეგ თქვენ რასაც ამობთ და ეს ადვილად ეს არ ხდება გახედეთ აი მე არ მინდა ეხლა თქვენ სოლიდარობა აქვს გოგოები ხშირად არიან პარლამენტში ჟურნალისტები მაინც ერთმანეთს ინდობენ ხოლმე მაგრამ გახედეთ როგორ მიდის რეპორტაჟი მანქანა დაეჯახა მანქანა გეგონება ავარია არ მომხდარა და ერთი მძიმე თემაა კიდე ძალიან რომელიც არ ვიცი გავაგზავნოთ ამაზე საუბარი თუ ერთი წინადადებით შემოვიფარგლოთ ტოლობის ნიშნის გარდა აქ არის სერიოზული რესურსი აქვთ ჩართული და ყველა სპიკერი მაგას მიუთითებს მაგაზე მიდის რომ როგორმე გადაფარონ კიდევ უფრო მძიმე თემები სანდრო გირგულიანის თემა იყო სტრასბურგმა რაც დაადგინა აქ იყო აი რაც ლაშამ ილაპარაკა ეს კატასტროფული შეფასება რომ გაოგნებული არიან როგორ მოხდა მაგრამ მაინც არის მაგრამ არ ეთქმის ამას უკაცრავად უმძიმესი თემა რომ არის რაღაც პროცედურული საკითხი როდესაც პრეზიდენტი სასამართლო ყველა ხელისუფლების ყველა შტო ცდილობდა რომ არ გამდგარიყო ის ეხლა ჩამოვიდა ის სტრასბურგის აი ხელთა გვაქვს მაგიდაზე დევს ვერდიქტები რომ გამიზნულად არის მოკლული ხალხი რომ ჯანმრთელობის უფლების წართმევა წამების ფაქტები სტრასბურგმა დაადგინა განა ისე რომ აი იქ რაღაცა მოილაპარაკეს და მოდი რა იქ შენ ამას ხელი დააფარე და მე ამას პირდაპირ დაადგენილია მოქალაქის მიმართ კვლელობა დაიგეგმა და განხორციელდა ამ მემკვიდრეობის თუნდაც ფინანსურ ნაწილში გადახდა უწევს ქართული ოცნების ხელისუფლებას ათეულობით ასეთი ვერდიქტი მოვიდა და დააკისრა სახელმწიფოს რომ გადაუხადოს ხო გუშინაც იყო რეპლიკა პარლამენტში რომ ხო 2 მილიონი ევრო ჩვენი ქვეყნისთვის არ არის ცოტა რეალურად მაგრამ სხვა რაღაცას ვამბობ ის დანაშაულებები რომელიც ხდებოდა ჩამდენები დღეს არიან თქვენი კოლეგები პარლამენტში. მათთან ერთად გიწევთ მთელ რიგ საკითხებზე საუბარი და ამის გამო ხშირად საყვედურობს იგივე ქართული ოცნების ამორჩეველი ქართულ ოცნებას. ხო არის იცით რა არის ჩვენ წავედით იმ გზით როცა სამართლიანობა უნდა დამკვიდრდეს ქვეყანაში თორე ერთხელ პოპულარულ ნაბიჯს გადადგავ მაგრამ უსამართლოს თქვათ ბანდიტს მოკლავ ქუჩაში. იმ 130 კაციდან ვინც ქუჩაში დახვრიტეს და განსაკუთრებით ახალგაზრდების საყურადღებო თუ ამბობ. 2-3 შეიძლება მართლა ან თუ გინდა 10. თუ გინდა უფრო მეტი. იყო რაღაც განგსტერული ცხოვრების მანერით, მაგრამ ერთხელ რომ გადადგავ ნაბიჯს და გამოიტან ესეთ განაჩენს, განუკითხაობას, ლინჩის წესით გაასამართლებ ხელისუფლება, მეორე დღეს ჩაიდენ ისეთ დანაშაულს, როგორც სანდროს მიმართ იქნა ჩადენილი. ამიტომ ჩვენ თუ სახელმწიფოს ვაშენებთ, ეგრე უნდა გავაკეთოთ და მე თუ დააკვირდით, გარდა მაგისა საყუდური მივიღე. გასაგებია. დანაშაულების ხედან ამბობთ, მაგრამ სამართლებრივი ფორმა ამისი სუსხანაერია. უნდა დაუმტკიცოთ მტკიცებულებების მთელი ის უნდა კონდეს ერთობლიობა, რომ ამ საკითხზე გახვიდე, მაგრამ ამაზე გასამართლებულია ხალხი, ესე კი არ არის. 80-ზე მეტი კაცია გასამართლებული, ზოგი გაქცეულია, ჭაკუა ეხლა ჩამოიყვანეს. ეხლა მაგრამ კარგ თემაზე დავიწყეთ ლაპარაკი, სტრატეგიაზე, თქვენ თქვით ტოლობის ნიშანი, აქ რა ხდება? ტოლობის ნიშანი არის საკითხები, რომელშიც ვერ დასვა ტოლობის ნიშანს. იმიტომ რომ პატიმარია თუ არ არის პატიმარი ადამიანია და არ შეიძლება რომ ის აიღო და მოკლა მხოლოდ იმიტომ რომ წესრიგი დაამყარო. როდესაც იცი ვინც მოახდინა ბუნტი მაგალითად შეიძლება გამოიყვანო დასაჯო და სამაგალითო წესრიგი დაამყარო. მაგრამ რეალურად როდესაც 7 თუ 8 კაცი ყდება ისეთი რომელსაც ამ ბუნტთან კავშირიც არ ქონია უმისამართო ცეცხლით
ეგ უკვე სხვა პიარულ პროპაგანდისტული სხაპარი უნდა მოიგონა. აი მაგალითად რა. ესეთი სიმკაცრე რო იყო, სააკაშვილი გამოდის და კი მე დავით აღმაშენებელი კაცრი ვიყავ, ეხლა დავით აღმაშენებელს კი არ ვადარებ ჩემთვას, მაგრამ იმისავით კაცრი ვიყავი, მაგრამ სამაგიეროდ ქუჩაში წესრიგი მქონდა, არ ქონდა წესრიგი. სტატისტიკურადაც არ ქონდა და თუნდაც მცირე წლოვანებში ისე უცებ ამაგონდა. ციფრი 2011 წელს მარტო 40 მკვლელობა იყო. არ ქონდა. მაგრამ პროპაგანდა უყურეთ ვანო მერაბიშვილის კამერიდან გაყვანა ან არ გაყვანა საკნიდან. ან იყო ან არ იყო. შეიძლება ამან გააკეთა ისე რომ მოითხოვა გაყვანა მერე იმას ქნა. უამრავი კონსპირაცია შეიძლება მერე ორშაბათს დაელოდა და განაცხადა, მაგრამ აწიეს ეს თემა. და 2 წელია დღის წესრიგიდან ამბობს. ამბობდეს რომ მაშინ კრიმინალი არ იყო აკონტროლებდა და ამიტომ იყო საჭირო სიმკაცრე, მაგრამ იგივე რომ დავასრულოთ თუნდაც ამ თემაზე. ხო, საუბარი გირგვლიანს გულისხმობ. იმდენად გაცხარდა ერთ-ერთ ინტერვიუში, თქვა რომ დაიღალა, ხელში ამოვიდა და საერთოდ აღარ აპირებს გირგვლიანის თემაზე ისაუბრს. მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენოთ პატარა ეპიზოდია და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი თუ გვაქვს ეს მონაკვეთი რომ მოусმინოთ. ბატონო. არა, ბოდიშოთ ახლა. ეს იყო თუ არა? გასაგებია რომ ეს სამართლებრივად შესაძლებელი საქმე არ არის და ესეთი მართლაც არ უპრეცედენტოა სამართლებრივად შეფასება პრეზიდენტის შეწყალების უფლების, მაგრამ ეს გადის პოლიტიკური შეფასების კატეგორიაში. თქვენ როგორ აფასებთ ამ ნაბიჯს? როგორც შეცდომას თუ როგორც სწორ ნაბიჯს? გირგვლიანის სიკვდილი იყო ტრაგედია, მაგრამ დავღარ ვაპირებ ამ თემაზე ლაპარაკი. შეწყალება იყო თუ არა თქვენი მხრიდან შეცდომა პოლიტიკური შეცდომა? რომაც იმის შემდეგ მოკლა ასობით ადამიანი, რომაც გაანადგურა ქართული სპეცსამსახურები, ალპობს ციხეში საქართველოს გმირებს მართლა. გაანადგურა საქართველოს ეკონომიკა, აიძულა 700,000 ქართველი დაეტოვებია საქართველოს. ჩემ დროს თითქმის ყველა წელი იყო პოზიტიური ბაზა, 700,000 ადამიანმა და გიჭერთ თქვენი შეფასებები, თქვენი ნაბიჯების შეფასება. იმიტომ რომ უარს გეუბნებთ. იმიტომ რომ გეყოთ თქვენს და ყველასაც. ამოვიდა აი ყელში მაგ უკვე ამოსული. ამოვიდა ყელში. ამოვიდა ხელში გირგვლიანზე ლაპარაკი. თავზე გემხობათ ქვეყანა და თქვენ აგძელებთ როგორც პატეფონები გირგვლიანზე ლაპარაკი. რაღა დროს გირგვლიანია საქართველოს დაგეღუპათ უკვე. მე მეგონა რაღაც ის გაცხადება იყო, რომელიც მან ხელისუფლებაში ყოფნის დროს გააკეთა. არა, ეს ხო პოზიცია. სტატისტიკის მიხედვით გაცილებით ნაკლებია ქვეყნიდან გასული ვიდრე იმ დროს და გაცილებით მეტია უკან დაბრუნებული ვიდრე იმ დროს. ანუ მე რას ვფიქრობ, იცით, არავითარი აღელვება ამას არ ეთყობა. გირგვლიანის თემაზე ეს სპეციალურად კეთდება, იმიტომ კი არა რომ წამოწდა. ეს გეუნება რომ გირგვლიანის თემა გეგონება ერთადერთი თემაა. მაგას უსვავს ხალხს. ისიც პრეზიდენტზე იყო, ხო? ისიც სპეციალურად უგდებს გირგვლიანის თემას, რომ კარგით რა ბოლოს და ბოლოს რა გირგვლიანზეა ლაპარაკი. თითქოს ერთი თემა იყო. თითქოს არ იყო კვლელობები, ტერორისტული კვლელობები, თითქოს არ მომხდარა ის, რომ აჭარელი ბიჭები მუხლებზე დაჩოკილები დახვეწეს და კიდე საკონტროლო გასროლა მოარტყეს თავში. მიხეილ სააკაშვილს არ მოწონს, მაგრამ მაინც ვისაუბროთ ისევ გირგვლიანზე. სტრასბურგის ცნობილ ფრაზას წავიკითხავ, სასამართლო გაოგნებულია იმ შეთანხმებული ქმედებით, რომლითაც ხელისუფლების სხვადასხვა შტოები მოქმედებდნენ, რათა ამ საშინელ მკვლელობის საქმეზე არ აღსრულებულიყო მართლმსაჯულება. გვახსოვს ყველას ეს გადაწყვეტილება, ეს იყო სანდრო გირგვლიანის მკვლელობიდან 5 წლის შემდეგ, 2011 წლის აპრილში. ამ გადაწყვეტილების შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ 2012-ში მოხდა ხელისუფლების ცვლილება და ქართული ოცნების ერთ-ერთი დაპირება, ასე ვთქვათ, წინასაარჩევნოდ იყო სამართლიანობის აღდგენა. წეგან თქვენ ჭაკუაც ახსენეთ და თქვით, რომ გარკვეულ ნაწილში მოახერხა ეს ოცნება, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ, რამდენად ხართ დღეს კმაყოფილი დღევანდელი მონაცემებით შეასრულეთ ეს დაპირება თქვენმა გუნდმა? იცით, მე არასდროს არ მიმიქცევია ყურადღება პოლიტიკური კონექტურისათვის, სად როგორ რა უნდა თქვა და გულწრფელად ვამბობ. რასაკვირველია, კმაყოფილი ვერ იქნები. ვერ იქნები კმაყოფილი, მაგრამ თავარი შეკითხვა მაინც არის მოცემულობა ეს, რაც დღეს გვაქვს. ასე ჯობია გავაგრძელოთ ევოლუციური გზით თუ იმ ტერორს დაუბრუნდეთ, როდესაც ვიცით, რომ ის ადამიანი მონაწილეობდა, ვთქვათ, სახელ დანაშაულებები ხდებოდა. შევუვარდეთ სახში, ხელები ამოუტრელო და მივიყვანოთ სასამართლოში. მაგრამ სასამართლო ვეღარ მიიღებს იმ გადაწყვეტილებებს, რაც მაშინ ხდებოდა.
ამიტომ მტკიცებულებათა ერთობლიობა გაცილებით უფრო ძლიერი უნდა იყოს, ვიდრე მაშინ იყო ორ სახში შევარდნის გარეშეც არის შესაძლებელი სასამართლოში მიყვანა ალბათ. იცით რა არის, შევარდნა ფიგურალურად ავთქი. მაგრამ ჩვენ თავარ თემას მგონია მე მაინც ის არის, რომ ეს საკითხი თვითონ აი გერგულიანი, გერგულიანი და ამოუყვანეს ხელში. გაცილებით უფრო მძიმე ვერდიქტებია, უბრალოდ სანდროს თემა იყო, რამაც იფეთქა. და რაც ირინა ენუქიძემ კიდე შეასრულა, ისე როგორც დედამ უნდა იბრძოლოს თუნდაც დაღუპული შვილის სულისათვის. მაგრამ ვერდიქტები, რომელიც ეხლა ჩამოვიდა და კიდევ არის ამ თემასთან დაკავშირებით, თავის შინაარსით გაცილებით უფრო ძლიერია. და ამ საკითხებთან დაკავშირებით გასამართლებულია არაერთი პიროვნება, რაც შეეხება კვლევების თემას, ის გამოძიება კიდევ მიმდინარეობს. მე მკითხავ, რა ამბავია, მაგრამ განადგურდა ყველა მტკიცებულება. არიციან ვინ ისროლა, არიციან ვინ გასცა ბრძანება. ელენე თევდორაძე კი ამბობს, მაგრამ ამის უკან უკვე მტკიცებულება. ციხის ბუნდზე გინდა ციხის ბუნდზე და გინდა იმ აჭარელ ბიჭებზე, მაგრამ ხო იცით რომ ესჯელი აქვს უკვე ერთსაც, მეორესაც და იქ არის თემა. გარდა ამისა, ახლა ტერორზე გადასვლა მთლიანად ეს არის ის აუცილებლობა თითქოს, რასაც ტოვებს აი როგორ გითხრათ, დამნაშავე კრიმინალური ხელისუფლება, როცა მიდის. და არის შენი ვალდებულება, რომ სტაბილიზაცია მოახდინო ქვეყანაში, თავარი დამნაშავე პირები დასაჯო, მიაბრძანო მართლმსაჯულებაში და ამის შემდეგ უკვე იფიქრო მეტი ქვეყნის მშენებლობაზე. მე არ მგონია, რომ რომელიმე დამნაშავე უნდა დარჩეს დაუსჯელი. კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის ახლა. ხო, სააკაშვილის შემთხვევაში განაჩენიც არის დამდგარი, მაგრამ ის თავისუფალი არის უკრაინაში და შემდეგ ის თავისი გავლენებით ახერხებს, რომ შექმნას რაღაც პოლიტიკური დღის წესრიგი, რომელზეც შემდეგ თქვენ სცემთ პასუხებს, რიტორიკა, რომელიც აქვს მათ. რას უპირისპირებს ამას ქართული ოცნება? რას უპირისპირებს ოკუპაცია, იგივე თემა. მე გეუბნებით, ახლა ჩვენ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, რა გააკეთა. გააკეთა კი არა. შემდეგ აიღო და ხელი მოაწერა ნაცმოძრაობის თელმა ბრიგადამ იმაზე, რომ საქართველო არის დამნაშავე ამ ომში. და რას აკეთებ? არის ორი გზა. ერთი არის ის გზა, რასაც ვაკეთებთ და მსოფლიო ომში მონაწილეობთ, თუმცა ეს სეგმენტი პატარაა. მსოფლიო პროცესები მიმდინარეობს და საქართველოს რუსეთის ეს კონფლიქტი არის სეგმენტი. მსოფლიო ომი მიმდინარეობს, გეუბნებით და გაკითხებიან თქვენს მათ შორის. აი რას აკეთებს ხელისუფლება, რომ ოკუპაციას ებრძოლოს. მთელი მსოფლიო ებრძვის ოკუპაციას და არა მარტო საქართველოს, საერთოდ რუსეთის მიერ ჩანელი დანაშაულებებს. და რესურსი რაც გაქვს, ამ რესურსით რომ მოქმედებ და იქ კიდე ასწრებ, რომ რაღაც საწარმო გახსნა, იქ ასწრებ, რომ პენსიონერს ხელფასი მოუმატო, რომ სოციალური პაკეტი შექმნა, ბავშვი უფასოდ წაიყვანო ავადმყოფოში თუ ღმერთმა დაიფარო ავადმყოფო საბავშვო ბაღში, სკოლაში იქ იყიდოს ის რაღაც გააკეთო ეს ყველაფერი და კიდე მოლაპარაკებების პროცესი შეძლო ეკონომიკურ მცირე თემებზე რუსეთთან. ეს ის კი არ არის დასაბრალებლად რომ გიყენებენ წინ. ეს არის სახელმწიფოსთვის საჭირო ნაბიჯებს დგა. მაგრამ ეს ხელისუფლების მოვალეობაა, რომ შეძლოს მეტნაკლებად. მოვალეობა არის და მედი აბა შეასრულეთ. კი ბატონო. აი როცა საუბრობთ ქართული ოცნების პოლიტიკას, კი ბატონო. ქართული ოცნების პოლიტიკას როცა აფასებდით, თქვენ ბრძანეთ, რომ ევოლუციის გზით ვითარდებით. აი ხა ცოტა პრაგმატულად არჩევნებზე პროცენტებში რო გადავიყვანოთ. თქვენ რეალურად აი ეს რბილი პოლიტიკა, არ ვიცი, სწორი შეფასებაა თუ არა თქვენი მხრიდან ეს ოპონენტების მიმართ. გაკარგვინებთ თუ არა ამ მრჩევლს და ახლა გაქვთ თუ არა ის სასტარტო პირობები წინასაარჩევნოთ, რომ ის შედეგი მიახლოებული მაინც დადოთ რაც წინა არჩევნებში, ან მინიმუმ უმრავლესობა დააკომპლექტოს. ეს აწმუნებული რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ცნობს იმას, რომ ხლა გამოიყვანო ვინმე თქვათ და საქვეყნოდ დასაჯო და ვიღაცას გული მოფხანო. ეს თუ და არ გექნა ამისათვის შესაბამისი სამართლებრივი ბაზა,
შეიძლება ვიღაცა გაახარო, მაგრამ დიდ რაოდენობას ჩვენი მოსახლეობისა ეს არ მოეწონება და მით უმეტეს არც ისე ვერ გეტყვით რომ თლათ კარგად იქნება ეს მიღებული საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ და ვინც იტყვის რომ საერთაშორისო ფაქტორის გარეშე საქართველოს შეუძლია დადგეს ფეხზე და ესტაბილურობა შეინარჩუნოს, იგი ძალიან ცდება ან პოპულისტია. ეხლა მე რაც მინდოდა მე თქვა გამომატოვებინა თქვენმა შეკითხვით. სულ ამბობენ, რომ აი გვეუბნებიან ამორჩევლებიც, ჩვენი მოწინააღმდეგეებიც, უცხოელებიც. იყურეთ წინ. ნუ ლაპარაკობთ ამას დღევანდელ დღეს, რაც მოხდა გუშინ. მოგვეყო ერთხელ და სამუდამო 9 წელთან დაკავშირებით საუბარი. მე გეუბნები თქვენ რომ ის 9 წელი დღეს არის თანამედროვე. აი ამ წუთში მიმდინარე პოლიტიკა და ხვალეც ეს პოლიტიკა იქნება არგუმენტირებულად დასაძლევი. არ დაიჯეროთ იმ ადამიანების, ვინც გეუბნებათ, რომ ეს გუშინდელი დღე იყო. დღეს არ აქვთ ხელში იარაღი. რომ ჩვენი შვილები დაიჭირონ და ჩვენ ზარალი მოგვაყენონ. დღეს ხელში აქვთ სასტვერები და რაღაც ბოქლომებით დარბიან. როგორც კი ხელში რესურსი გაუჩნდებათ, დაბრუნდება ის პერიოდი, რასაც ჩვენ გავლილ და დასავიწყებელ 9 წელს ვუწოდებთ. ირინა დედუკიძე სიმბოლოა, თქვენ სწორედ თქვით. მაგრამ ამ სიმბოლო ერთია და წარმოიდგინეთ არმია, გამწარებული დედების, რომლებიც არიან და ჩვენ საყვედურს გვეუბნებიან. ის რატო აძლევს საშუალებას, რომ იმან პარლამენტში ადგეს და ილაპარაკოს რა ხელას ყვეს. რა არის და როგორ არის. ხა მეორე წარმოიდგინეთ, კიდე რეალობას გეტყვით და არაფერი ამაში გაუგებარი არ არის. არსებობს საზოგადოების გარკვეული ნაწილი, 3%-ია, 5 თუ 10, რომელსაც პასუხისგებლობაც გააქვს, რომელსაც შვილი ყავს, ნაციონალურ მოძრაობას უჭერს ხარს თუ სხვა ოპოზიციურ ძალას, ის ჩემ შვილთან ერთად საბავშვო ბაღში უნდა წავიდეს და სკოლაში უნდა წავიდეს და ფილოსოფიური და საერთო საკაცობრიო ფასეულობები თუ არ მიუდექი შენ დღევანდელ შენ მდგომარეობა შენ ქვეყანაში თუნდაც თქვენ ახალგაზრდები ხართ თქვენ თემაზე თუ ეს სერიოზულად არ ვფიქრებთ მე გეუბნებით რომ ეს ქვეყანა აღარ იარსებობს ხვალ ეს ქვეყანა არ იარსებობს ბატონ გიორგი ფერს ქვეყანას არჩევნები აქვს გადასალახი და ესე არჩევნებს რო დაუბრუნდეთ დღეს ქართულ მოლოცნებამ დაასახელა საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი ირაკლი კობახიძე რომ ეს არჩევანი ოპოზიციამ დაგიწუნათ და აქ იხსენებენ რომ ამ არჩევანს შეიძლება მოყვეს სიზულისენა და ნეგატიური გავლენები ასე ვთქვათ და აგრესიული იქნება წინასაარჩევნო კამპანია სწორედ ამიტომ რამდენად არის მოსალოდნელი რომ პოლარიზებული და დაძაბული გარემო იქნება არჩევნების პერიოდში. არის ახლა იუმორისტული გადაცემა რო იყოს შეიძლება ამ თემასთან ამ თემის გაგება ვინ უნდათ მეტად. ხისტი არისო და ეგონება ირაკლი თავისი ხასიათით განაპირობებს იმ რაც უნდა იყოს. ესეც გუშინდელი დღიდან მოდის. თქვენ არ გეგონოთ ვინმეს რომ ეს არის აი ესე ნაუცბათებად ნათქვამი. რატოა ისიც? თითქოს ჩვენ სალაპარაკო არა გვაქვს რომ ამდენი საწარმო გაიხსნა მართლა. აბა სად არის აგუგუნებული აჩვენეს. ჯაწნარდა ექტება. ბიძინა ივანიშვილზე ვეუბნებით ერთი მოგვეცით მაგალითი, სადაც მან სახელმწიფო საწინააღმდეგოდ ან რაღაცა ცუდი გააკეთა, არც სახელმწიფოც რო არ იყოს. და მოგცემთ უშუალებელ ჩამონათვალს პოზიტივი რა გააკეთა. ესეც ჩაიხსნა. რატო ხო თქვენს რომ ხების სახში წაიყოლა? არა, თქვენს ვეღარ ამბობენ. მე მაგას ვეღარ სახში წაიღო კი ისეთი რამეები თქვენს. ტელესკოპი უნდა სახში წაიღოსო აბასთომნიდან. თქვენ არ გჯერათ და ეს ამას ნათქვამი და როგორაც ვიღაცა ადამიანები გაიგეს ხო ვიღაცა გამოვა დატოტახი რა ამბობს. ერთი იტყვის რომ ის გაიგე ამას რომ აბასთომაში თურმე იქ იმიტომ არის რომ ეს უნდა რომ აქედან თვითმფრინავები გაწია იქ და ეს ტელესკოპი უნდა წაიღოს სახში. ირაკლი კობახიძე, კარგი ორგანიზატორი. შესანიშნავი იუმორის მქონე ადამიანი ხო თქვენ ყველა აფასებთ ამ თვისებას და არ არსებობს ადამიანი ხო? ესეთ აკითხი,
განათლებული, კიდე ხატრულ ლიტერატურაში რომანი აქვს ბოლოს და ბოლოს დაწერილი ხა დიდი არაფერი თვითონაც არაფასებს ისე რომ აი რომანი დავწერე, არც იცის არავინ. კაი გერმანულით, კარგი ინგლისურით, შესანიშნავი იურისტი. ხისტი რომ მე თურმე ისა ვარ ბილი ან ბაბუკა ან ვინმე სხვა ვინ შტაბშია. ან ვინ გინდოდათ რომელი ერჩივნათ. მე გეუბნებით თქვენ რომ ყველაფერი არის გამიზნული იმისათვის რომ ალბათ იუმორის გარეშე ვინც იყო და რომანი არ დაუწერია ისეთი ერჩივნა. რომანი კონსტიტუციის სადნა ვიცოდით, რომანი არა ბატონო სიახლეა. კითხავთ, არჩევნები ახლოვდება, შტაბის ხელმძღვანელი ვიცით, თუმცა ასევე მაყურებელს განსაკუთრებით ამ პერიოდში აინტერესებს, ვინ იქნება საარჩევნო სიის სათავეში და სად იქნება ამ პროცესში პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი. აქვე კითხავთ მაჟორიტარებთან დაკავშირებით, უკვე ვიცით, როდის დაასახელებს, ხო, ოცნება მაჟორიტარებს სავარაუდოდ მომდევნო კვირაში. რა იქნება მთავარი სტრატეგია, რის მიხედვითაც 30 მაჟორიტარ შეარჩევთ. აქვე დავამატებ თუ შეიძლება ის ადამიანები შეიძლება იყვნენ სავარაუდო მაჟორიტარ კანდიდატებს შორის, ვინც რამდენჯერმე თავარ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე არ დაუჭირა მხარი, რაზეც გუნდის გადაწყვეტილება უკვე ცნობილი იყო, საუბრობ საკონსტიტუციო ცვლილებები, ვინც ჩააგდო. ესეთი სფინქსის სახეობა მიიღო და თავი შეეკავო პასუხებისგან. რაშია იცი საქმე? ამხელა ძალა აქვს პირდაპირ ეთერს. როგორ უნდა მოემზადო? მე ვემზადები, რომ მოვდივარ, ნერვიულობ, ფიქრობ, აბა იქ რაღაც ციფრია, რამე სხვანაირად არ თქვა. ეხლა ერთი სული მაქვს, რომ რაღაცა ინფორმაცია მივცე, რომ მე უნდა გათავისუფლეთ მაქსორვილისგან, აუცილებლად გითხარ. ვერანაირად გიპნოს ვერ გამეკეთებთ რომან გოცირიძის ის მინდა ავიღო. 25 მეტრი. ვიცით, სხვა თემაზე გავდივარ. 500 მეტრი უნდა იყოს საარჩევნო მიდან უბნიდან რადიუსი, სადაც არავინ არ უნდა შემოვიდეს. რო ვეკითხებით რატო? აბა 25-იო თქვენო თვალებით მოახდენთ გავლენასო. ეს ხო რომანის მოგონილი არა. სიას და მაჟორიტარებს რომ დაუბრუნდეთ, ვინაიდან ცოტა დრო გვაქვს და მაყურებლის ინტერესზე შორიგზიდან მოდივარ. ამ სიტუაციაში, აი ამ ვითარებაში ჩვენ შეიძლება დღეს ახლა 10 ადამიანი დავასახელოთ, რომელიც უკვე ზუსტად ვიცით, ან 15, 20 შემელია დავასახელოთ. მაგრამ რამე რომ შეიცვალოს, თქვენ წარმოიდგინეთ ამას რა აჟიოტაჟი მოყვება. როგორ მიუვარდებიან სახში, როგორ გამოგისავთ კამერით, როგორ შევარდებიან, მოხუცი ქალია თუ ბავშვია სახში არ დაგიდევენ. ეს არის ბინძური ხალხია. ამ ბინძურ ხალხთან უნდა აბსოლუტურად უნდა იმუშაო ისეთი მეთოდით, რასაც ქვია თავშეკავებულობა. კარგი. როცა გვექნება გვარები მთლიანად, ამას წარმოგიდგენთ. თქვენ გაცემს დასაწყისში აღნიშნეთ, რომ ბევრი პოზიტივი ხდება ამ ქვეყანაში. მაგალითად, დღეს 100,000 ადამიანი იყო შეკვეთილში დენდროლოგიურ პარკში. რაზეც მთელი 3 წელი ალბათ მას შემდეგ რაც პირველმა ხემ გადაცურა და ეს გააშუქა იგივე ოპოზიციურმა არხებმა მერე ამას მთელი რიგი ინტერპრეტაციები მოხდა დასრულდა იმის რომ დღეს ადამიანებმა ნახეს რომ საქართველოში თუ არ ვცდები ევროპაში სადღაც 7 პარკი არის ასეთი დენდროლოგიური პარკი და მერვე უნიკალური გვაქვს საქართველოში შეკვეთილში. მართალი ძანები და იმხელა ინფორმაცია გავიდა, ამაზე კიდე დავამატოთ. ერთ ასპექტს დავამატებ, რომელსაც ყურადღება არავინ მიაქცია. თითეული ადამიანი, ვინც ის 200 ხე, 200-მდე, ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები, გაყიდა. ამისგან სარგებელიც მიიღო, იქ გზაც დაიგო. თითეული ადამიანი და მათი გვარი შესულია ისტორიაში. იმიტომ რომ იმ ხეს, როდესაც მიადგება მნახველი, იქიდან უყვებიან სად საქართველოში სად ხარობდა ეს ხე, ვის ეზოში იყო, საიდან მოხდა იქ, როგორ გაიზარდა ამ ხელა. მაგრამ აი ამ დახასიათებით ის გვარის ხსენება, ადამიანი ის შეიძლება ეს ხე ხვალზე გაღარც ყოფილიყო, იმიტომ რომ მოვლის საშუალება საზოგადოებრივ იმ პიროვნებებს არ აქვს. და არის კი, მართლაც ოჭრასაც აპირებდა ზოგი ამ ხეების და იყო. ხო, ნუ შეიძლება, მაგრამ არ მინდა ეს უტრირება გავაკეთო. ეხლა როგორ ისა მინდეს იცით რომ აი ბაბუამ დარგო იმან მთელი გვარი ამ ხის ქვეშ იყო და მივიდა ერთი ცუდი კაცი
ეს თვალები აუხვია და მოთხარა და წაიღო. არ გამოვიდა, ვერ გააკეთეს. ვერ შეძლეს ამის გაკეთება და თქვენ რასაც ამბობთ, ქართული ნაწილი არის მცირე. შედარებით მცირე, თორე 20 ჰექტარი არის მცირე. თანჩენ ნაწილი არის 5-ვე კონტინენტიდან ჩამოტანილი უნიკალური ფაუნა. გარდა მაგისა დღეს თქვი და მინდა გავიმეორებ რა. ეს ამაზე არანაკლებ მნიშვნელოვანია. თქვენ წარმოედგინეთ, რამხელა პროექტია, აი განათლებას რო უტოვებ შენს მომავალ თაობას იმ საერთაშორისო სტანდარტით, რომელიც ევროპაშია. ქუთაისი. და გარდა ამისა, თქვენ იცით თუ არ იცით, ჩვენ ხო ამ გარემოს დაცვას, მწვანე პოლიტიკას არ ვაქცევთ ყურადღებას. ამ დროს წინ რო იყურები, ხედავ რომ თბილისის გარშემო და თვითონ თბილისშიც რამდენი გამხმარი ხე შეგირჩნევიათ არა? ვიღაცამ ხო უნდა მიხედოს ამას. 1000 ჰექტარზე ჩვენ გარშემო, ჩვენ შვილებს მონაბერი ეკნებათ ჰაერი, რომელსაც განაპირობებს ის ტყე, რომელიც სულ მალე დაიწყება. რამდენი ტურისტი მოიზიდოს? შენდება და არო, ჯერ გარდა მაგისა გახსოვთ როგორი პრეზენტაცია ჩაატარა თუნდაც ამ ქუთაისის უნივერსიტეტის. არც იცის ბევრმა, რომ ეს გაკეთდება, ეს იქნება მწვანე პროექტი. ჩვენ ქვეყანას ისევე ჭირდება, როგორც არ ვიცი, როგორც სასმელი წყალი თუნდაც. ესე არ ნამდვილად. მადლობა, ძალიან საინტერესო ინტერვიუ გამოვიდა, მე ესე ვფიქრობ და სეზონის ბოლომდე იმედია კიდე მოგვიწევს შეხვედრა. წარმატებებს გისურვებთ გამძლეობას ამ პოლიტიკურ ვითარებაში, რასაც ქვეყანაში ხდება. საინფორმაციო ეთერი პრაქტიკულად დასრულებულია, მაგრამ წინ გელოდებათ ღია ეთერის დასრულებისთანავე გოგა ხაინდრავას ფილმი ჰეროკრატია. ერთი კონკრეტული ეპიზოდი ეს ეხება სანდრო გირგლიანის მკვლელობის საქმეს, ასე რომ დარჩით იმედზე, ხვალ დილის 8-დან საინფორმაციო სამსახური უკვე ახალი ამბებით გააგრძელებს მუშაობას. ნახვამდის და მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.